ხოვადებნე თვალყურს ვიყო რა ობიექტური ემოციურად არ ვილაპარაკოთ. ყველა იწებდა ენთუ აი გამსახურდნენ დაიწყო ენთუზიაზმით. მაგანაც დარტყმა მიიღო. გადახედა რომ თურმე ჯოგია თელი საქართველოსში. და გადაება როგორი ქონდა ეცი ამაგრები ვართ. აი რუსი რო არიყოს ჩვენ ამავაყვებთ ყველაფერს. ჩვენ ისეთი მომა ისეთი ვართ ყველა თოხებს გაიდებს. ამერიკო ჩხეიზე მე რა მითხრა ეცი ყველა ქართველიო თოხს გაიბდებს და წავა იმას ათოხარშიო. მეუნები არ ახარ სწორია. არ არის ქართველი ესე უკვირდა რა და ძვა გამებუტნენ ქართველზე ეს არა თქვა. ჯო არ მე არ მეტყვი რა პრობლემა წავალ რა წავალ მეგატოებ რა პრობლემაა. ჩემზეა მე გიშლი ხელს ავალ მეგატოებ ოღონდ შენ კარგად იყო. როგორ წენს ქართველს აი მიუნიშნო და მათ რიცხვში უნდა მოვიაზრები მეც. ამიტომ ჩემი მარგი მოქმედების კოეფიცენტი უნდა გავსაზრო კოეფიციენტი და იმაზე მეტი არ უნდა დავისახო რაც არ შენ რაც შემიძლია იმაზე მეტი არ შეიძლება. ეს უკვე რა არის იცი ეს არის ცოდნა აქედან იწყება. და ახლა თამარა ჩხეიძე მე რაიც ახლა ფუფუნებაში გაზრდილა მაგოობდა. მამამისი საბჭოთა კავშირის რაღაცასულ სესიებზე და დეპუტატი იყო და გამოდის და დისიდენტებს და ქართველებს იცი რა მაგრები ვართ. აი რუსები რო არ იყოს ჩვენ ქვეყანა აყვავდება. გამოვიდეს ახლა და თქვას რა. თქვას რომ ესეთი აზრები სწორია. ძალიან დამალული როა. ხო აღარ არის რუსება. ხო აღარ არის ცენტრი. ხო აღარ არის რუბლი. რატო ვართ ასეთ დღეში და კივიან და კივიან და მასიურად ადამიანები სურო ჩართავ რომელღაც ტელევიზიას სულ აი გაჭრება გაჭრება შიმშილით ხტებით ხალხი გარბის ხალხი გარბის ჩვენ გადაცემები არის სად არის ეგ პატრიოტები ესე იგი სწორება რო გითხარი პრობლემა არის ადამიანში და რო დაჭდნენ ეს უნდა ვასწავლოთ ადამიანებს მივადგეთ აი რა არის პრიორიტეტი ქართველისთვის როგორ უყურებს სამყაროს როგორი ახ მერთან მიმართება? აი 88% არის მართმადებელი, ხო? რამდენი პროცენტია ამ მართმადებში ათეისტი თუ იცით თქვენ? ნახევარზე მეტი ათეისტია. და მე ვერ შევარიგე ათეისტი მართმადებელი. აი არწმენა არის ეს აჯანდება არის. რა აი რატო დადიან იქა? რატო უჭირავს სანთელი აი გუშინელ ათეის? უბრალოდ ზეხეს მართმადებელი. ამავე დროს დაელაპარაკები და ათეისტია. ათეისტურად ცხოვრობს, ათეისტური აზრები აქვს. მაგრამ გეტყვის მართმადებელი მოწმენე ვარ. რა არწმენა არის ესა გაოცნები. ხო გითხარით რუსეთში მაგალითად არის ეკლესიაში იყიდი პროპუსკს საშვი 6-ის შესასვლელად. ეგ იყიდება და მიცვალებულს კუბოში ჩაატანენ. ჯოსა იმაში შევა ქა 6-ში მაგით. 2009 წლის მონაცემების გეუბნებით რა. 2009 წლის ამბავი როცა მე დაფიქსირე და კიდე შევამოწმე და არის ეგეთი რამე. ესე იგი გამოთაყვანებას მოკლედ საზღვარი კი აღარა აქვს. ათას რაღაცებს იგონებენ, იცი საკუთარ რაღაცებს ქმნიან და ფარისევლებს ისო ამაში არ ამხილებს, რომ საკუთარ რაღაცებს ქმნით უკვე, იცი? ძირითადად ამოიღე ბიბლიიდან. შენი რელიგია შექმენი, ყველაზე საშინელება არის, არა დარვინის თეორია, არამედ შენ რელიგიას რო ქმნი რა. და დააჯერებ ხალხს და ჯერათ. ხო, რელიგია არის ყო მარქსიზმი, რომ დააჯერე ხალხს და ისე დაიხო საკონცენტრაციო ბანაკებში ადამიანები ეგონათ რომ აი სტალინამდე რომ ისულიყო ჩემი ამბავი რა ასლაპარაკობა ქვინ დამიჭერდაო მე შევწირე სტალინს იმას ა რაღაც გაუგებრობა რაღაც გა ეს არის სამამან თავსატყუებს ყველა და ეს კიდე როგორ ფიქრობ სახელმწიფო დონეზე ეკლესია რო გამოცხადა სატანას რა ეს არ გაუხარდა იქ დგას ეგეც კარებთან და მოიცა შევქნია მას. რატო აუგზალო? რატო გამომეკიდო? რატო ვდევნო? არა, შემოიყვან, შევიყვან. ამიტომ ამოვიღებ იმას, რაც ბიბლიაშია და შევქნი საკუთარ რელიგიას. შეაქმნინდა საკუთარ რელიგიებს, აი ფარისევლები მასეთი იყვნენ. და მაგათანო ხო დგას კათოლიციზმი მართმადი ყველაფერი. იგონებენ ახალ-ახალ რაღაცებს. შემოქმედებითი ხალხი ყავთ, დაწყებული აი დღეებიდან, დამთავრებული წმინდანებიდან. ეს ყველაფერი არის მთელი თეორია შექმნეს. თვითონ დაიჯერეს, სხვასაც აჯერებენ. და მაგით ახლა ცათასასუფეველში შევლენ. ამა თავიანთი ცათასასუფეველია. თავიანთი წესები აქვს. და ამიტომ არიან რომ აი გეხართ კართან, თქვენ არ შედიხართ, სხვაც არ შეგყავთ. და ეს ახლა არ გეგონოთ რომ იესო ელაპარაკებოდა მხოლოდ და მხოლოდ აი 2000 წელს რა ისხა თორე ჩვენ. ეგ თანადროულია მართმადებლებზეა, პროტესტანტებზეა, რომლებმაც ძირითადად ამოიღეს და იქ რაღაცა პროტესტანტულ ეკლესიაში ცი რამდენი ბიბლიით სარგებლობს და ბიბლიას ში არ არიღებს იმას რაც მთავარია. მართმადებლებს საკუთარი ბიბლია კი არ ქონდათ. მათ ქონდათ მოსეს ხუთი წიგნეული. წიგნობრები სულ აი დაწვრილებით სწავლობდნენ თელი რიგ რაღაცებს, მაგრამ რატომღაც რაც მთავარი იყო, ამას გვერდსულიდნენ. დღეს რა ეგრე არის? რამდენი პროტესტანტული ეკლესია იცით, რომ ამოღებულია იქ მთავარი და ბიბლია კი დატოებულია. და არის წიგნი რა, ლიტერატურა. ესო ამაში ამხილა და შესაბამისად ჩვენ გადმოძახილი აქეთ.
ჩვენს გითხრა, შენ ასეთი ხარ? ეგ არ არის წმენა. ეგ ცრურწმენა. თავს იტყუებ. გაგიჟდებით, ხომ მთელი რუსეთი მართლმადიდებლობს. ნახევარზე მეტი ათეისტია. ვერ შევარიგე მართლმადიდებლობა და ათეიზმია. მე ხას უსმევ. ადამიანი თუ ჯერ თვითონ ადამიანი არ გამოსწორდა, რა სამყარო უნდა შექმნა? ესე იგი, როგორც ხედავ შენ, შენი ცნობიერება როგორც აღიქვამ სამყაროს, ისა თეორიას ამზადებ, ხო? ფაქტორი ადამიანი დაწყება საჭირო და ბიბლიამ გითხრა, რომ აი თანამიმდევრულად ბიბლიაში რა არის დაცული? ჯერ არის სამყაროს შექმნა ხუთი დღის განმავლობაში და მერე მოდის სამყაროში ვინ უნდა იცხოვროს. ღმერთს არ ჭირდება ეს მატერიალური სამყარო. ამის გარეშეც მაგრა იქნებოდა, იმიტომ რომ პირდაპირ წერია, რომ დროისა და სივრცის გარეშე არაფერი რო არ არის, არის ღმერთი. ესე იგი, არის სულიერი სამყარო და იქმნება ფიზიკური სამყარო. ვინ ქმნის ამას? აბსოლუტურად სულიერი არსება. ესე იგი, სულიერი არსება არ არის ორთქლი, არ არის სუნთქვა. სულიერი არსება ისეთივე რეალური ფენომენია, სამყაროა, როგორიც არის აი ეს მატერიალური ხილული. ამიტომ მატერიალური კი არ ქმნის სულიერს. მარქსმა ხო ეგ გააკეთავით, ხო? ჯერ ეკონომიკა და მერე ის და ეს, ხო? ხედავ რა მოატრიალა ყველაფერი ამან. ბიბლია გვეუბნება, რომ ჯერ სულიერი თუ არ არის, არ შეიქმნება მატერიალური. ამიტომ სულიერი სამყარო ქმნის, მე არ ვიცი რატომ, ეს ჩვენთვის გაუგებარი და შეუმეცნებელია და იმედი მაქვს, რომ შეიძლება გაგვაგებინებს ღმერთი. იქით მაინც ყოველ შემთხვევაში გვაჩვენებს. მე არ ვიცი, აი როგორ და რანაირად ხდება აი ხილული სამყაროს შექმნა და ხილული სამყარო შეიქმნა მაინც ადამიანისთვის, მაგრამ ყველაფერი ხილული სამყარო არის კუთვნილება ღმერთისა, მეპატრონე ის არის. ესე იგი, ხილული სამყაროს ცხოვრების გარანტია არის ღმერთთან ჩვენი ურთიერთობა. ღმერთის გარეშე ხილულ სამყაროს აზრი და საზრესი ეკარგება და ტყავი ძრება. ეხლა ხილული სამყარო რო იქმნება, იქმნება კანონებით. ესე იგი, კანონები ჩვენ ვიბადებით, შემოვიდართ ადამიანები ჩვენ, ესე იგი, არცეთ კანონს არ ქვენით. ადამიანი იბადებდა კანონს არ ქმნის ეგ. კანონი შექმნილია და კანონის აღმომჩენი ადამიანი და გამომყენებელი. და მთელი უბედურება ისე, რომ ძალიან ბევრი ცუდად იყენებს ამ აღმოჩენილ კანონებს. ცუდი მიზნისათვის. ესე იგი, ვინ შექმნა კანონები? თავისთავად? რაღაცა ისე ქაოტურად? ევოლუციის თეორიით კანონი შეიძლება შეიქმნას. ბადაღებული ის არის უკვე, რომ ბევრ ათასნაირი მეტაფორებითა და შედარებებით არის გაშაყირებული ეს აფეთქების თეორია. რომ შეიძლება მაგალითად რაღაცა აფეთქების შედეგად სტამბარო ავაფეთქოთო. ხო, ამ იმოიფარდა ყველაფერი ეს ასოები და უცებ მოწესრიგდა და შექსპირის რომანები და პიესები დაიწერესო. შეიქმნება? ხო, ესეთი შედარება, რა თქმა უნდა არა. მაგრამ ის ესმის ეგ, რომ არ არის ეგ, კარგად არ ესმის. ამიტომ სამყარო ხილული იქმნება უხილავიდან და სულიერი არსება უდიადესი, რომელიც აი ვერც გაიაზრებს ადამიანი, რამხელა არის ეს, ქმნის აი ამ ხილულ სამყაროს და როგორი ეს ხილული სამყარო? უკიდეგანო. ვერ გაწუთები რა, ბოლო თავი და ბოლო ამას არ აქვს. ჩავჯდეთ ხომალდში და წავიდეთ რა, სადამდე მივედით? მთვარე? მარსი? ჩავიჭყიტეთ იმაში ტელესკოპში, რა დავინახეთ? მაქსიმუმ 9 ისა, ხო? პლანეტა. ამის გარდა სხვა არ არის არაფერი? სადაც გაწუდა ჩვენი თვალი, გაშვალებული საშუალებებით აღმოაჩინეთ. ესე იგი, აღმოაჩინეთ ნიშნავს ჩვენამდე მოვიტანეთ. ის იყო. ჩვენგან დამოუკიდებლობათ არის. ეხლა ტრილიონი ვარსკვლავია. მე მზის გალაქტიკები. ყველა ვარსკვლავი ეს არის მზის სისტემა. ჩვენ ვართ ერთ მზის ერთ ამ სისტემაში, გალაქტიკაში. ყველაფერი ბრუნავს. არაფერი არ ჩერდება ერთ ადგილზე. ეს დინამიკა რო ბრუნავს აი ამ მზის გარშემო, მზე ბრუნავს კიდე. თავის ღერძის გარშემო. მზე ვერ გაიგო ვერამე რა არის. ეს არის რაღაც არ კინა მას, ეს არის პლაზმა. რაღაც აი რაღაც გახურებული პლაზმა რა ფუმფულა რაღაცა. და უკიდეგანო რაღაც იმებს ასხივებს, აი გაუსაძლის რაღაც, იგი ვერც მიუახლოვდება ადამიანს ამას ახლოს. და ამასაც აქვს თავისი რაღაც დასასრული. ეს მუდამ ესე არ იქნება ჩაქრება. ჯერ კიდევ ჰერაკლიტემა თქვა, ბიბლიას რო თავი დავანებოთ. ესე იგი, აი რო გახვალ, გახვალ დაიკარგებიცი, გაოცდები, აი გაოცებასთან დაკარგვა, აი გადიხარ ზემოდან, გადიხარ, გადიხარ და ტერიხარ. რაც უფრო დაბლა ჩამოდიხარ, ბომბერაზე ხარ, ბომბერა დამიწდები და როგორ აა ყველაფერი გონია მაგარი ვარ. აბა შორიდან შეხედე ვინახარ? კოსმოსიდან სადღაც 300 მილიონი კილომეტრი შეხედოთ დედამიწას. არფელი არ არის ამ უკიდეგანო ხილულ კოსმოსში. ბერძნული სიტყვაა კოსმოსი, მოწესრიგებულობა ესე იგი. მაგის აპირისპირა არის ქაოსი, მოწესრიგებლობა.
აი ეს არის ფანტასტიკა სიტყვით, არაფრისგან როგორ შეიქმნა. არ გინდა დაიჯერო. და ეს არის ყველაფერი ხელული. ხელული ნიშნავს, ხელული არის აი ხელშესახები და ადამიანს რომელიც აღჭურვილია ხუთი გრძნობით და ერთ-ერთი გრძნობა ხემხედველობა, მეორე სმენა, ამით კავშირში ვართ ხელულ სამყაროსთან და შევიმეცნებთ. მაგრამ ჩვენი თვალის ხედვა არის განსაზღვრული. განუსაზღვრელი არ არის. ისეთნაირად არის ჩვენი ფიზიკური თვალი მოცემული, რომ ამ თვალით შენ ვერ დაინახავ პლანეტებს. საჭირო არის ესე იგი ისეთი ფიზიკური კანონებით აღმოჩენა, რომელიც მიგვაგნებინებს ტექნოლოგიასთან მიგიყვანს და გამოვიგონებთ ისეთ ინსტრუმენტს, რომელიც არის ტელესკოპი. აი ამის შედეგად ჩვენი თვალი გვაახლოებს გარკვეულ რაღაც სხეულს, მაგრამ უკიდეგანოს მიგვაწვდომინებს არა. ესეც ეს ტელესკოპიც განსაზღვრულია. და დავიკარგეთ. კოსმოსში დაკარგულები ვართ ჩვენ. ვიარეთ, ვიარეთ და ისევ დედამიწაზე ჩამოვედით. აბა დაუჭიროთ რომელს. შეგი ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ასე ხედავთ და ჩალიჩობთ და ვეძებთ და აბა სად არის დასასრული? ეს არის უკიდეგანო. ხან შავ ღრმულებზე იყო ლაპარაკი, ხრელებზე თუ გახსოვთ. რა, ისევ ჩაიქნიეს ხე? ვერან ვერაფერი გაიგო ეს რა არის? ყველაფერი ტრიალებს და უცნაურია როგორ ტრიალებს, იცით? სწორხაზოვნად კი ტრიალებს. მერე ყველა პლანეტის აგებულება არის უცნაური. თითქმის ყველაფერი შეუსწავლელია. თვით დედამიწა ჩვენი პლანეტა რო არის? აგა ცოდნის რა არის, იცი როგორ ითხათ? 3%-იც არ არის შესწავლული. აი ერთი არ ვაფხიკო რაღაცა ქერქი ეს არის. და რა სტრაბახობთ? საოცრებათა ქვეყანაში ვართ ჩვენ. და ეს ეხლა ისე შექმნილი ყოს უპატრონოთ, ქაოსით, რაღაცა ეს შემთხვევაში არის გავგებარი. არავის არ დაუმტკიცებია, რომ დარვინის თეორია, აი სახეებისა და გამოგადარჩევის შესახებ, ჯიშებზე გვაქვს მაგას ეს თავის ტრაქტატი, რომ ეს არის მეცნიერულად დამტკიცებული თეორია. არა, არ არის დამტკიცებული. უბრალოდ მიღებულია. ეს ეგრეთ წმენის სფეროშია. და მთელ რიგ სფეროებში, აი ეს არის გაბატონებული. აი ამ თეორიაზე უფრო საშინელებაა, როცა რელიგიას ქმნის აი ეს იმით, აი სატანა ეკლესიების სახით გვერდზე არის იქა და შეგიქნეს ეს ფარისევლებმა ეს გააკეთეს. და თავიანთი ცათა სასופველი შექმნეს. ასეთივე ცათა სასופველი მართმედებლებს აქვს, აი ზეცერი საქართველოს. თავისი წესებით, კანონებით უშვებენ ხალხს იქ. როგორ თანატრეული აი დააკვირდეთ რა, გაუცნობთ რა. დაუბრუნდეთ ისევ იმ ჩვენ ძირეულ თემებს და პრობლემა სად არის? როდის დაიწყო პრობლემა? რაც სულიერი არსება, რომელიც არის აბსოლუტურად სამართლიანი, ბრძენი, მოსიყვარულე, უკიდეგანოთ ესე იგი. აბსოლუტურად წმინდა ყოფერების ყველა ფორმა არის აბსოლუტურად წმინდა. სამართლიანობა ყოფერების ყველა სფერო არის სამართლიანი. აი ესეთი არსება ქმნის სამყაროს და ის სამყარო ცუდი იქნება, იმიტომ რომ უნაკლო ქმნის სამყაროს და ისეც უნაკლო უნდა იყოს. ესე იგი ცოდვა დაცემამდე სამყარო იყო უნაკლო და პრობლემა არ იქნებოდა არავის. პრობლემა მას მერე დაიწყო, რაც ჩვენ მამაოჩვენოსავით ვიცი და თქვენც ვიცით და გამეორებას მე მგონი არ გვაწყენს. რომ ღმერთის სიტყვა დაირღვა. ესე იგი სიტყვა მიცემული გატყდა და ეს არის გადმოცემული აი ესეთი მეტაფორებით, სიმბოლოებით, რომ აი ეს ხე ნაყოფი არიგემოთ. ხო, სიტყვა დაირღვა მათ, სიტყვა. რომ არ შეჭამო. ღმერთის სიტყვა უსწრებს წინს და არა ეს ხილი. ხილის ჭამის შედეგად კი არა ვართ ჩვენ ცუდად. ღმერთის სიტყვის დარღვევის გამო თავართ ცუდად მეგობრებო, დაიმახსოვრეთ ეგა. რა რას უსწრებს წინ ეს უნდა ვიცოდეთ და მანდედან დაიწყო პრობლემა. ეს ხილული სამყარო უნაკლო რო იყო, გახთა ნაკლოვანი. და ნელ-ნელა გაიშალა დროში, აგორ უკვე 10000 წელია. 4 მილიონი კი არა. 10000 წელი, არავით არის, ა მაქსიმუმ 14-20 მეტი არა. ეს ახლა ყველაფერი არის ფანტაზია, ზღარწმენიდან მოდის, ხო? ტრილიონი წლები, 4 მილიარდი ეს, 2 მილიონი ადამიანი, მეორე წარმოიშო ულიონი, მეორე თანდათანობით მილიარდი წლები. დარვინის თეორიაში ერთ-ერთი ძლიერი არგუმენტი მაგათ აქ წლები და ვერ შეეკამათები რა. თუ შეეკამათები, გეტყვის, არა, ეს იცი რა, მილიონი წლის მერე ადამიანი სხვანაირი იქნება, უფრო განვითარებული. და ხერაზე რას ემღაუჭებიან? მაინტერესებს, როგორ შევამოწმეს მილიონი წლების ამშენ ვერ ცხოვრობ, ვერ ცოცხლებ. შენი წელი არის 70 წელი. ეხლა რო იძახი ამას. პასუხი ვის მოთხოვო მე? ჩვენ ყველა დავიხუცებით. სხვა თაობა მოვა. მე თაობები და ის მე ის ხო არა ვარ, მე ვარ და არასოდეს არ ყოფილვარ არც მე-17 საუკუნეში და არ ვიქნები 25 საუკუნეში ახალ წელთაურს. მე ვარ. მე პასუხი ხო უნდა გამეცეს კაცო.
ახლა დარვინის თეორია ადამიანს განიხილავს სხვანაირად. აკუთვნებს რაღაცა თაობას, ეპოქებს და ცრუ წარმოდგენას მაძლევს, რომ აი რაღაცა 25 საუკუნეში საქართველოს აყვავდება. ჩემ დროს არ ყვავის და 25 საუკუნეში რო აყვავდება მე რა. შემოაქვს ის, რომ აი შვილთა შვილი, შვილი შვილი. ბიჭო, კიდე დგას საკითხი ესე. მე ჩემი პიროვნება როცა ხშიად საჭმელი როცა შე ადამიანს გაკმაყოფილებს ის, რომ შენ შვილი ჭამს. არა უშავს აგრე, აი შენ შვილი შეჭამს. შენ თუ მშიერი ხარ, შენ შვილი შეჭამს მერე. კი, მაგრამ შენ რო კუჭი შემშილი გიხმება. ეს ეს ინდივიდუალური რამე, შია მე და მე უნდა დაკმაყოფილდე. და ჩემ შვილი შვილს ექნება ახლა 200 წლის მერე საჭმელი და ყველაფერი ექნება, მე რო კუჭი მიხმება ახლა მე რა ვქნა. რა თეორია ესა? ბიბლიაში ეს ადამიანს ეხება. მე, აი მე, კონკრეტულ შენ, კონკრეტულად შენ. შენ ახარ დამნაშავე, შენ ახარ ცოდვილი. ხედავთ, ესე იგი, როცა ბიბლიიდან უყურებთ ამას, რომ ადამიანს ცოდა, უყურებს მეუბნება ადამიანს შენ ახარ. რომ შენს ადამიანს კონკრეტული ადამი არა ვარ, კონკრეტული ადამი არა ვარ. ადამიანს თავისი ფიზიოლოგია ქონდა, თავისი გრძნობები, განცდები, რომ მე ის არ ვიყავი. მაგრამ მე ადამიანში ვიყავ, ეს ნამდვილია. იმიტომ რომ ადამიანს მე არავინ არ გააჩინა ღმერთმა, ადამიანში გაჩნდა ყველა. ესე იგი, ადამიანს ცოდა კონკრეტულად მე იქ რო დაბადებულიყავ, მე ვცოდავდი. იმიტომ რომ ადამიანში ვარ იდენტიფიცირებული მე, არ გავჩენილი ვარ და ადამიანს რო ცოდა ეს ისეთი სიმბოლო არის კაცობრიობის, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინ ავიღოთ, აი ვქვათ, აი მაკარტური, ეგეც ცოდავდა. რომელი ერთი ვქვათ, აი რომელი? პავლე, ეგეც ცოდავდა. ქრისტეს გარდა. ყველა სამოთხის ბაღში დღეს რო უყურებთ, აი როგორ გიგანტი მისლი ავიღოთ რა. ხო, ყველა ის თუ ისგა ისე ცოდავდა. და ეხლა კონკრეტულად ადამიანს რო შევადარებ, აი ამ საუკუნიდან სენეკა აგნებავთ თუ რომელიღაცა იქიდან, ნუ ამ საუკუნეს ეგ ეპოქები რა. ადამიანზე ენციკლოპედისტები ვინმე იქნებოდა? არავინ. ესე იგი, ჩვენს ადამიანში კონკრეტული არა ვართ, მაგრამ ადამი წარმოადგენს ყველა ჯერარსი კონკრეტულობის სახეს, იმიტომ რომ მაგაში იბადება ყველა ცოდვაში. ესე იგი, მე ვცოდე. აი ეს უნდა გაცნობიერდეს. აი ეს მივიდა. აი ესე იგი, რასაც ვლაპარაკობ, ესე იგი, თუ ით ფიქრეთ ამაზე და არ შეგეშინეთ ფიქრი, გაფართოვდება თქვენი აზროვნება. გადა მე აი რატომ ვარ მე ცოდვილი? ფარისევლები კი ვერ მივიდნენ მაგამდე. და არა მარტო ფარისევლები. და ეგ ამოიღეს მანდედან. ბიბლიიდან თუ ამას ამოიღებ, ეს არ რელიგია უკვე. რა განსხვავდება სხვა რელიგიურ წიგნებისაგან? ესე იგი, მეტანოია მანდა რა აქვთ მაგათ? რომ არ ქონდათ საიდანა ჩანსიც, იოანე ნათლისმცემელი რას იძახის? მოინანიეთ რამე თუ მოახლოებულია. და ფარისევლები რომ მოდის, აი ვინ გამჩნოთ, ვინ გითხრათ ეს რომ მომავალ რისხვას რომ ვერ გადაურჩებით? ხედავთ, აი ეს მონანიება ადამიანს დაყვანილი აქვს. იცით რაზე რო? აი როგორ ესმით მონანეება? აი ამ ოფიციალურ ეკლესიებში. აი რაღაცა ცუდი აზრი მქონდა და უიუიუა წავედი ხოთ ეცი მოვინანი. მაღაზი კი არა ლაპარაკი. ეს გამოვლინებაა. ესე იგი, რომ მოვიპარე მაღაზიაში და მივედი ღმერთს და ახსარებას ვაბარებ. დამშვიდი, წამოვედი, არაფერი შვილი ჩემო მითხრა, წამოვედი. ამ ახსარებით სამთხეში კი არ შევალ. ცოდვილი ბუნებამ გამაკეთებინე ეს. აი ამ ცოდვილი ბუნებას როგორ მოუვარო? წავედი კიდე რაღაცა ხელი ვემრუდე კაცო. და ვარ მუდმივად ასე ყველაზე ჩამოკიდებული. მარტინ ლუთერმა ეგ არ განიცადა? ზოგი რაღაცაშია საქმე, ნუ ესე იგი, მარტინ მივიდა, მარტინ ლუთერ გაფუჭებული ვარ. აი სად უნდა მივიდეთ? და აი აქ ხდება სასწაული. აი აქ ხვდები რომ აი გამოსყიდვას რა აზრი ქონია. ესე იგი, ჩამნაცვლებელი საჭიროა. ჩემი ბუნება, ვითარცა ცოდვილი ბუნება, სხვა უნდა აიღოს ხალხო. ეს სხვა იყო იესო ქრისტე ღმერთი. ვერც ერთი წესიერი მღვდელი ამას ვერ გააკეთებს. ვერც პავლე მიშველს. პავლე ჩემ ცოდვას ვერ აიღებს. გამორიცხულია ხო, კარგი ადამიანია. იმიტომ რომ თვითონ იყო ცოდვილი და მას უნდა გამომხსნელი. ვერც შიოლაშვილი მიშველს, ვერც ხდება ვერავერ მიშველს. შიოლაშვილს რა ვიცი, ამ წელს თუ გადაურჩა შიოლაშვილი, ეს დიდი რა ვიცი, მე ჭვიმპარებო რომ ამ წელს ბოლომდე მაგან გასტანოს. უკვე ეს ძალიან ისია რა. და ეს თუ მოუნანიებელი წავიდა, აუ ამაზე საცუდავი კაცი მე მეორე არ ვიცი. იმიტომ რომ ვისაც მეტი მიეცა, ცმას თხოვენ. ამას უდიდესი რა მიეცა? ქრისტეს სახელით საპატრიარქო უწმინდესი უნეტარესი 40 წელი ამან ქართველი ერისთვის უნდა აემაღლებინა მათი ცნობიერება, მაღალ დონეზე წასულიყო და მსათნა შეხვედროდნენ ყველანაირ მოსაუნელერ პრობლემებს ქართველები და ცოტა კეთილდღეობა ჩვენ აყოფილიყო. მსგავსი რამე ამას არ გაუკეთებია, თუ რამაზე საკუთარი საპატრიარქოს რელიგია ამუშავა, რომელიც დაკონსერვებული იყო საბჭოთა კავშირის დროს და ფართო გაქანება მიეცა 91 წლიდან. საკუთარი როგორც ფარისევლებმა.
ფარისევლების იუდაიზმი შემუშავდა ბაბილონის ტყვეობაში. 500 წელიწადის ისტორია ქონდა ამას, რომ იცოდეთ ქრისტეს რო დახვდა ეს და გაოცებულიყო თან. ამათ ხო არ გონიათ სხვა წიგნები დაწერეს. მანამ დაწერილი იყო მალაქიას ჩათვლის ყველა და ეს ინახებოდა ტაძარში. და ლევიტელების მღვდლების მოვალეობა იყო აი ეს ეკითხა და მამოსახლეობისთვის გაეცნოთ. მარტო მაშინ წიგნების ტირაჟირება ხო არისო, მაგრამ ნამდვილად ინახებოდა ტაძარში. ტაძრის ადგილი მე ხო არის ზინგსაცავი ბიბლიოთეკები და წიგნები, აი ამის ღმერთის სიტყვისთვის იყო ტაძარი. პერგამენტზე იყო გადაწერილი და მაქსიმუმ ჰაჰა 20 ცალი ყოფილიყო 20 რამდენჯერ გადაწერილი. მოსახლეობას ეს არ ქონდა. არავინ არ იცის მოსახლეობამ რა წერია მათ. საჯაროდ კითხულობს, როცა მიდის ადამიანი და აცნობს. და დიდ პასუხისგებლობას იღებს ადამიანი, რომ აი რამე შეცდომა არ დაუშვა რა. ამე ნახეთ, გადაუარეს ამ წიგს, გადააკეთეს 613 კანონები, ამოიღეს. ამოიღეს ყველაფერი, დატოვეს მარტო აბრაამი. სულ დაავიწყდათ ვინ არის ეს აბრაამი? ამ დროს ჩვენ აბრაამია, ჩვენი მამაო. აბრაამი წმენის კაცია და შენ ხარ წმენი ის. კეთილ და პატიოსანი თუ მამა შენი აბრაამია, მაგრამ არ არის აბრაამი მამა შენი, იმიტომ რომ აბრაამი წმენის კაცია. და დადასტურებულია, შენ კი წმენა არა გაქვს ცოცხალი ღმერთსა. ეუბნება ჯერ ნათლისმცემელი ამათ ფარისევლებს და მერე იესო სამხელს. ესე იგი, რატო შეიქმნა ეს რელიგია ადამიანურ დონეზე და ძალიან ესე კეთილი სინდისერად ასე წინწკლებში ესენი ასრულებენ ამას. და გზადა გზა უკვე დაამახინჯეს ყველაფერი. სარგებლობენ კი ტექსტით, საღვთო წერილით, ძველი აღთქმით. მოყოლებული დაბადებიდან მალაქიას ჩათვლით. ეს ნამდვილად თარგმნილი ბერძნულ ენაზე ეს ითარგმნა 150-200 წელი ძველ წელთაღრიცხვით. ბერძნულ ენაზე ითარგმნა. და ებრაულად ხო იყო და იყო კაცო იმ ტაძარში. წიგნობრების პროფესია რა იყო? ჩაუჯდებოდნენ და აი ამას 29 წიგს ძველი აღთქმისა, სამათრო ყონა სამნაწილად გაყოფილი, ხუთ წიგნეული, ესე კანონი, ჯული, კანონი, წინასწარმეტყველ წერილები. იესო ქრისტე ადასტურებს ამას. სამათი ყვებრი მას გაყოფ, დაჯგუფება იყო სამი. ესე იგი, ზაკონ, პროროკი, პისანია, ჯული, წინასწარმეტყველები და წერილები. ესე იგი, 29 წიგნი დევს. და ქრისტემდე ამით უნდა ესარგებლათ. და სწორი ამიდან ამოღება იმისა არის მომზადება მოსახლეობის რისთვის? იესო ქრისტეს მისაღებად. თან კიდე გაფრთხილება არის ძველ აღთქმაში, რომ იესო ქრისტეს არ მიიღებენ. ჯურას კითხულობ. ზოგი აფრთხილებს ამას ისაია, აფრთხილებს ამას ზაქარია. ისაიას მეორე ესხატოლოგიური წიგნი ძალიან ძლიერი არის ზაქარიას. ძველი აღთქმის სულ ბოლო წინასწარმეტყველები მე-4 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით. მე-6 საუკუნე ეს 536 წლები ძველი წელთაღრიცხვით, როცა მოდიან ეგენი ბაბილონიდან, ესენი ბაბილონის შემდგომი ესენი არიან წინასწარმეტყველი ბოლო სამი: ანგია, ზაქარია, მალაქია. მანამდე 9 ბაბილონში გადასახლებამდე წინასწარმეტყველები. უშუალოდ ბაბილონში ყეობაში მყოფი წინასწარმეტყველები, რომლებიც ჩვენამდე მოღწეულია, ეს არის დანიელი და ეზეკიელი. თანამიმდევრობა ასეთია: ჯერ ეზეკიელი, მერე დანიელი, მაგრამ ორივე ყეობაშია წაყვანილი და იქცერება ეს. დანარჩენები სამხრეთ სამეფოსში ქადაგებენ ერთი წინასწარმეტყველის გარდა, რომელიც წარმართებში ქადაგებს, ეს არის იონა, ნინევიაში, ასურეთის დედაქალაქში. ეხლა მიაქციეთ ყურადღება, ჩვენ რა დღეს ვკითხულობთ, ხო რამდენი რამე ბიჭო, რა ადვილია და რა ვერ გაიგეს. ყველა წინასწარმეტყველი წინასწარმეტყველებს მესიის მოსვლას ისე ზუსტად დახატეს, გაოცდები რა. მაგალითად, აი სიტყვა სიტყვით არის, ესე იგი, წინასწარმეტყველები 500 წლით ადრე ზაქარიასთან იესო ვირზე, ჩოჩორზე რომ მივა ტაძარში. შევა. ხო შესრულდა. სიტყვა სიტყვით არის აღწერილი იესოს ტანჯვა ჯვარზე. 53 თავი. მესიაზე წინასწარმეტყველება ყველაზე მეტი პირველი მოსვლაზე არის ისაიასთან. 25 პუნქტი ჩაგაწერინეთ ადრე. ასევე წინასწარმეტყველებს დანიელი ზუსტად რიცხვით, აი ზუსტად იერუსალიმში შესვლა, აი ეს ტაძარში. სიტყვა სიტყვით შესრულდა. აი დღევანდელი გავრავ დავჯერ და ვიკვლიოთ. ხლა გერქვას კაც ლევიტელი, მღვდელი, სულიერი მოღვაწე და აი ესენი გაგეპაროს, მე მაინტერესებს რას კითხულობ. ხლა ჩვენ ნახეთ, ჩვენ ახლა რაღაცნაირად ხო დაუჭერეთ ხო რომ წიგს და მე ვინც გვასწავლის ამას და ლიბერალები არ მიიღება მხედველობაში. გამამახვილებთ. რა უცნაური არის რომ რატო ვერ კითხულობდნენ ამას და თუ კითხულობდნენ ვინ მუშაობდა მასზე, რომ ცნობიერება ცოტა გადახტარიყო ამას.
და რატო მოხდა გადაკეთება წიგში რაც წერია და რატო შეიქმნა ახალი რელიგია იუდაიზმის სახით. ამ წიგზე დაყრდნობით ახალი რელიგია პირველად იქმნება სწორედ ებრაულ სივრცეში იუდაიზმი. ახლა დღეს აღარ გვიკვირს რომ ამ წიგზე დაყრდნობით ძალიან ბევრი სექტებია. მორმონები, იეჰოველები, რა 1000 ჯულის, ნუ. შერეული ჯარი აღმოსავლური, მაგათ ოშო რაჯნეში აი ესე ქრისტეს აღიარებს და ამრაც ბიბლიით ბევრი ციტატებია. აი ეს რა არის? აი რატო ამხილა ფარისევლები მოწაფეების თვალწინ და 23 თავი მათედან პირველი 12 მუხლი, პირველი 12 მუხლი 23 თავის არის განკუთვნილი საუბარი მოწაფეების მიმართ. მოიწება მოსეს ტახზე დაჯდნენ წიგნობი და ფარისევლები. მე-13 თავიდან იწყება უკვე მოტრიალდება და უკვე ტონი იცვლება საუბრის და მისამართიც ფარისევლები. მათედან ბოლომდე. 8-ჯერო ვაი. ეს წევლა კი არ არის. ეს არის ფაქტის კონსტატაცია. და ყველა ეს ვაი უნდა გაიაზრო და გაანალიზო. ეს ადვილი არ არის ხუცურად რო წაიკითხებენ. დღესაც ქართულ მართლმადებულ სივრცეში იკითხება ეგა? ხო არის ბიბლია? ხო კითხულობენ? რა არის ამოღებული მანდეტან? თავარი. თვითონ ვინც კითხულობს მაგას მასზე როა პირველ რიგში შენ უნდა შეიცვალო. მაგ ფარისევლებმა ამოიღეს მეტანოია, შეცვლა. პირიქით კაი ტიპები ვართ, გაიკრეს რაღაცეები. სიტყვასიტყვე ფოჩვები დაიგრძელეს. ხალხში გამოსაჩენ ადგილებში უყარ წინა ადგილებზე ზიან. უყართ აი ყველაფერი მოსაჩვენებელი. ხალხის დიდება და პატევი უფრო მაგრამ მოწონთ. მე აქედმაღლები არიან. როგორ თანამედროვე სურათია დღესაც ხო? ახლა გამოხვიდე და კეტე ურწყა მოგდულებს მაგას კი არ გეუნები. мама არ უწოდებ იმიტომ რომ მე სიზღები ეს ღმერთმა თქვა რომ არ უწოდოთ ამას ეს იმიტომ რომ მე ერთი ყავ ზეცაში იესო იძახის ამას არც მასწავლებლად დაეცა იმიტომ რომ ერთია მას იესო ქრისტე არც წინამძღოლი ერთია წინამძღოლი იესოს ესენია ეს სიტყვები კაი მანქანაზე ზის ძალა უფლებასაც ფლობს ფსევდო ძალა უფლება სასწავლებს ვერ მოახდენს ჯოგიც უსმენს და ეხლა მომდა კაი ადამიანობა ეს ბიზა ჩემიც იყო კაი ადამიანი რაიკომი ვთივანი გაგინდათ თავი? მეატოვე რა. ბლაგოში იყო ბიზაჩემი. ვაკეში მაგარი სახლი, ფრანგული ღვინოები, ჩვენო ჭამპალა ქონდა მაგას ეგა. პირველი ვიდეოები სახში. მაგარი რემონტი. მაგარი მსახურებოდა მას და თავის ცოლს. ერთი ორჯერ ვიყავი ნახე რა და ცხოვრობდა იქ მის თავზე კობერიზა და ელიავები და ესენი რო ცხოვრობდნენ. ეგ ერთ-ერთი მაგარი ადგილი იყო ვაკეში ეგა. წყნარი ჩუმი ქუჩით აი მარგვალბაღის რო გადავალთ იქით და ფალიაში მარნოზე. ძალიან მაგარი ქუჩა იყო, ხო? აი წარმოიდგინეთ მაშინ. აი ყველაფერი ეს ბლაგო ქონდა იქ იმისგან. ვისაც ეს ჩვენთან ძველბიჭურად აკრიტიკებს და ხა ამათი დედა ეხდა. ეს არის მაიმუნობა. ამით მე ჩემი გული მან ვერ მოიგო რო იცოდეთ. დედა ჩემის და იმის გული შეიძლება მოიგო, მაგრამ ჩემი გული? აა ეს ყველაზე საშიშია მე ვთქვი. პირფერობ. ეგ რასაც მე მეულები იქ ილაპარაკე იქა ცეკა რო გამოხვალ. იქ რაღაცა რო ჭაჭაყობ თავსა კითხულ ფამ სისულელებს. მე რა თმინდა ეხა მე ძველ ბიჭო. ახეთ იქითაც არის, აქითაც არის და აი ტიპიც არის, რომ აი ეს მიღებულია ქურდებშიც, მიღებულია ნათესავებში. ესე იგი საჭირო არის მრევლის გარკვეული ნაწილისთვის ესეთი პასტორიც. ცოტა მოლიბერალო, მაგრამ მართმადებელი. ცოტა რომ მრევლი არ დავკარგოთ რა, იმიტომ რომ ზოგი კონსერვატორია და იქ არუშებს კაც არ შორტებით, არც იმები და თავსაბრძო. აი ამარი შემოუშვა. ყველაფერი იქიდანაც მრევლი, აქიდანაც მრევლი შორტიანი და უშორტო. თანხებს შემოქვს საჩევა საპატრიარქოში. კაი ადამიანი ფარისეველიც იყო. არცა დავთქვი იესოს ეს იყვნენ მამაძაღლები. ლაპარაკი იყო რომ ღმერთს არ იღებდნენ. ადამიანებს არასწავლდნენ სწორად და უკეტავდნენ გზას. თვითონაც არ შედიოდნენ და საკუთარი რელიგია შექმნეს. გაეხვინენ მაგაში და დააბრალეს ღმერთს. აი ბოლოს აი ამან დაანგრია ქვეყანა. რა პატიოსანი შენახარ არ გადამრიო. სისტემა თვითონ ესეთი. ადამიანს კი არ ვესროლო თქواس. აი სისტემა გაბატონებული რომელიც შეხვალ და ამ სისტემას ემსხვერპები. სოლჟენიცილის მაგრომაში სწორედ ის ხალხი რაზე არიან, იცი როგორ? აი როგორ ძმენით არიან იმ 12 წელი და 15 წელი როზიან საწყლები და ამუშავებენ და ბელამურის არხი რო გააყვანინ ეს და სულაფერს პატიმრები აკეთებდნენ, ხო იცი? სხვათაშორის დასავლეთში პატიმრებს არაფერს არ აკეთებენ. ყველაზე მეტი პატიმარი გახსენებაზე გახსენებთ. აი ყველაზე მეტი პატიმარი სოფლიოში ყავს ამერიკის შეერთებულ შტატებს. 320 მილიონია მოსახლეობა. ნუ ახლა პროცენტულად კიდე შეიძლება, აი პროცენტულის თვალსაზრისით. 2.200.000 კაცია, რომელსაც იხარჯება, თითო კაცზე იხარჯება 37.000 ამერიკული დოლარი. აგარი თანხა. ეგენი არ მუშაობენ.
იქ პატიმრებს არაფერს არ აკეთებინებენ. კანადაში 35 მილიონი მოსახლეობა, მას უკაკუნებს 40000 პატიმარი არის. ქალები ცალკე 40000-ში შედის ქალთა და მამა ერთად ეს, ხომ პატიმარი? იხარჯება 105000. ადრე იხარჯებოდა 40000 და გაუზრდიათ. აქ შედის რა იცი, აი ეს ზედამხედველი რაღაცა, ვინც ამას უვლის და უშუალოდ პატიმარჩის ყובה, ჭამა და სხვა ყველაფერი. აი ამათ ესენი ცხოვრობენ, არაფერს არ აკეთებინებენ. და საბჭოთა კავშირში ესე არ იყო. სხვათაშორის მეორე ადგილზე არის რუსეთი. პატიმრების რაოდენობით რო იცოდეთ. მესამეზე მოდის ბრაზილია. აი ეს ქვეყნები. სულ ბოლო ადგილებზე არის აი რაღაც 1000-მდე კაცი ყავს, თუმცა რა ეს აი ნორვეგია და ეგეთი ის არის 4500 მილიონი არის ნორვეგიის მოსახლეობა, 4000 კაცი ყავს პატიმარი. და ესეც შეფარდებითი ცნებებია. საბჭოთა კავშირში ყველა პატიმარი იყო. ეხლა რა განაპირობებდა პატიმრობას? ეს ხო შეგნებულად იყო და თავის თეორიული წანამძღვრებია. ესენი აკეთებდნენ ყველაფერს. ამუშავებდნენ. სხვა ვინცაა, პროფესორი არ შეიძლება. ფილოსოფოსი ხარ, ლექტორი ხარ, რაღაცა და ყველა ესეთია. ვიღაცამ საქმე ხო უნდა გააკეთოს. ამიტომ პრიჩინებს ვეძებ და აღარ პრიჩინაც არის შენ დაგაბეზღა მეზობელმა, ვითომ რაღაცა არც მე ვიდღეს ყურათ არაფერი, აბაჭ. შენ ერთგული ჩემი არ ხარ. წაიყვანე იქა, რას გაკეთებინებ? გამუშავებ, გამუშავებ. საქმე ხო უნდა ვაშენოთ. არხების გაყვანა, თხრილები, კორპუსები, გზები, ყველაფერს პატიმრები აკეთებდნენ და ძიმე სამუშაო იყო, ყდებოდნენ ოქროზე ამოღება იმები, ძამძიმე სამუშაოები იყო, ხო? და ეს საბჭოთა კავშირი პატიმრებმა აშენა, პატიმრებმა და ჩაიხოცნენ. და სოლჟენიცინის რომანში, რომანი ბევრჯერ გითხარით, არის დოკუმენტური, წერილებზე აგებული 1000-მდე კაცმა წერილები გამოაგზავნა და ამაზე ააკვამანეს ისა. ძალიან ბევრი პატიმარი თვითონ სოლჟენიცინის სახის რარწმენით იყო, იციო? რო დაჯდებოდნენ, საუბრობდნენ. ბიჭო, შე მე მწამსო საბჭოთა კავშირისო რა. მე მწამს სტალინისო რა. არა, გაუგებრობას აქვს ადგილიო. ველაპარაკები ტიპებს ვერ გავაგებინეო რა, რომ სისტემა პრობლემა, სისტემა გამიგეთ, არა და სწორია. არაო, ვიცი რა, აი ზემ ჩემი ამ გაუგებრობაო რა. აი იქ იქ ზემოთო. იქამდე რომ ისულიყო ეს ამბავი, როგორ აი ეს როგორ დაუშვებ და ამას ესავა. ამიგე და აი ესე გარდაიცვალა ძალიან ბევრი აღწერილი ვარი ამრწმენით, სურწმენით რომ გაუგებრობას ვემსხვერპლეთ, თორე საბჭოთა კავშირი მაგარია, სტალინი მაგარია, მე ერთგულად ვემსა, მართლაც ერთგულად ემსახურებოდა ყველა. და უყვირდათ, რატო იყვნენ დაჭერილი. და თავის თეორია ქონდა, დაგვიჭირეს ჩვენ გაუგებრობის გამო. ხო რაღაცა ვიღაცამ მიჩივლა, რაღაცა უაზრო ცილი დამწამა და აიმანა, აი ზემოთ რო გაეგოთ ეგ საკითხი, როგორ მივაწოდოთ ზემოთ ეს, თორე ჩემ ერთგულებას ვინ არ დააფასებსო. და ასე ძალიან ბევრი მოკვდა ისე. სოლჟენიცინი დაამატებს, რომ ადამიანი თვითონ ატყუებს თავის თავს. რაღაც ამდაგვარი არის, ახლა მე შევადარე ფარისებლებსაც რა. ფარისებლები თვითონ ხო დაიჭერეს, რომ შედიან იქ ცათა სასუფეველში და სხვასაც უაჯერებდნენ. ამიტომ მათ ქონდა თავიანთი ცათა სასუფეველი და ღობე დაარტყეს იმას და არ უშვებენ, ესე იგი ის რაც ბიბლიაშია მოცემული, ის უკვე გადაკეტეს. აი მხილება, ვინც ამას სხვა ვერ ამხელდა, იესო ქრისტემ ამხილა. მარტო ღმერთ შეუძლია შევიდეს ადამიანის აზრებში, გულში. ჩვეულებრივი ადამიანი ამას ვერ გააკეთებს. ეს ისეთი მაგრათი იყვნენ შენიღბული, იმიტომ რომ მართლაც აი წიგნობრები ყველა ციტატა იცოდნენ რა. რაღაც ხალხმა არ იცოდა. წიგნი არავის არ აქვს რომ შეამოწმონ. ამათ ენდობიან და მიყვებიან ცხრებივით. მოივლიდნენ თელ ქვეყანასო, ერთი კაცი რომ მოექციათ და ამ მოქცეულ კაცს ჯოჯოხეთისკენ მიერეკებიანო. ასე თქვა მაცხოვარმა. ასე რომ ჩვენი პრობლემა ადამიანური თუ გვინდა რამე იყოს, უნდა დავიწყოთ თავიდან. ეს რელიგია თუ არ ავლაგმეთ ჩვენ, აი ეს რელიგია. ესა წინსვლაზე არც იფიქროს არავინ. ფარისევლებმა იგააკეთეს. ბიბლიიდან თავარი ამოიღეს. ამოიღეს ის რაზეც იყო ლაპარაკი. და დანარჩენი რაც დატოვეს მოირგეს და დაამატეს ამოღებული რაც ამოიღეს, იმას დაამატეს თავისი წესები, ტრადიციები. შექმნეს კიდე რაღაც დამატება. შევარემონტოთ რა ეს ციგნი გვაქვს, მაგრამ შევარემონტოთ და დაავიწყოთ, რომ ამას არაფრის დამატება და გამოკლება არ შეიძლება ამისი. და ამ კაცრად გააკრიტიკა. შვიდმა გვაი ხო მე მერვესაც დააყოლებს, ვაი თქვენ ციგნობარო და ფარისევნო, თვალთ მაქვს ხო? და თვალთ მართლაც მაქცები იყვნენ. შევაფასოთ ადამიანით, რომ პატიოსანია. ვის ემსახურები? აი ეგაა საინტერესო. რაოდენ ტრაგიკულია, როცა პატიოსანი ადამიანი ემსახურება კომუნისტურ რეჟიმს. პატიოსანი ვთქვათ, რომელიმე ვთქვათ დედა ჩემი, мама თქვენ, мама თქვენი. ეს არის უბრალოდ კატასტროფა. ეხლა ამით გამართლდება ეს, რომ საშინელ ფაშისტურ რეჟიმს, კომუნისტურ რეჟიმს შენ პატიოსანი ადამიანი ემსახურები. თქვა რა ნიშნავს პატიოსანი? რო დაგავალონ მაგალითად ადამიანს დახვრეტა, არ დახვრეტა?
არ მოაწერ ხელს მაგაზე? აი ბიჭების თვითმფრინავის ბიჭების გაფრენის საკითხში სულ ყველას აზრი ხო გაითვალისწინა შევარდნათ, რომ დიდმა უმრავლესობამ მის დახვრეტას ხელი მოაწერა. ეს კრებები იმართებოდა, მუშების დგებოდა ეს მთელი რიგი. პარალელზე რა თქმა უნდა შეწყალებაც მიდიოდა, მაგრამ დიდი რაოდენობით. მოსახლეობის 70% რო შეწყალების ის გაეგზავნოთ კრემლში, შეიწყალებდნენ. მე 100% მჯერა. მაგრამ ახლა ამას ვინ დაუშვებდათ? პარტბიუროს დინებს დავალებები აქვს, იმებს დავალებ, ვინც რა შიშია შინაგანი ცენზურა. მე როგორ შემოდა დაიწყო დამუშავება ჯერ აგიტაცია რომ გამყიდველები მოღალატეები ჩვენ სამშობლოს მტრები ყავს დასავლეთი მე ესენ გარბიან დასავლეთში და ეს შევიდა მშობლების ტვინშიდაც დაჭდა და მშობელმა შვილს როგორც მოღალატეს ესე დაუწყო ყურება რა და ტრაგედია როცა მშობელი გაგასამართლებს შევარცხვენ ეგ მშობლები რომ არავინ არ გამოდის და თითქოს ჩემი შვილები იყოს რომ მე მახსოვს ეგ ბავშვები რა ესენი ვინა ყოფილან ამიტომ არ გამაგონოთ რა ვინმა რა მშობელი მათ შეიძლება ბჭო მშობელი შვილს გადაუდგეს თუნდაც იყოს ყველაზე ავაზაკი რა მე ვერ წარმომიდგენია ნუ ბჭო ავაზაკი არა ვარ ქრისტეს თვალში გადაგვიდგა ცოდვა დაცემული გავბინძურდით ხო ადამს გადაუდგა კაენს გადაუდგა ნიშანი დაადო და უთხრა არ მოკლათო რა შვიდ მაგათ ეზღებათო აი სიყვარული რაგამ არ უთხრა წად თავი დამანებე და ელოდება და ელოდება ჩაქოლა მეძავი ხალი ქვევით რომ ჩაქულვა დაუპირეს. იმიტომ რომ ნახეთ, ეს არის მაგალითი. ამიტომ დედა რო შვილს გადაუდგება და დაიჭერს სისტემის მხარეს, ჩემთვის ის მშობელი არ არის. ქრისტიანი მშობელი არ არის. შეიძლება ქვეყნის დამაქცევარია შვილი. მაგრამ შენ იმ ლაშქარში დგები, რომ ეს აკინო. რა არის კაცო, რაღაც ან რა სიყვარული იქნებ მოაბრუნო შენმა სიყვარულმა. და ყველაზე საშინელება ის არის, ვისაც უყვარხარ ის რო გაქცემს რა. ეს ყველაზე მძიმე ასატანი არის. თქვენ წარმოიდგინეთ, ისე იმუშავა იდეოლოგიამ დედაბის ცნობები მშობლების ცნობიერებაში დასვეს როგორც მოვალატეები. რომ აგიტაციას დიდი მნიშვნელობა აქვს ხალხ. არ არსებობს მე სისტემის მხარეზე დავდგე რა. ეტყვი დიახ მეც მასთან ერთად ჩამქოლ. მასთანა ვარ. და უფრო მეტი შორს ავიდა იესო. ჩვენი ცოდვა იყო. ამიტომ ჰუმანური გაგებით მშობელი, ეს ჩემთვის მშობელი არ არის. არა, ასევე შვილიც. შვილმა შეიძლება გაწიროს мама უარგისია, საზოგადოებამ გაწირა, მე არ გავწირავ. ესეც ქრისტედან არის ნასწავლი. თავში როგორ ჩამიფრინდებოდა ეგა. ადრე სხვა პრინციპებით უყურებდით, თუმცა ესეთი ისე მე არ დავეცემი, რომ გამოვიდეთ და იცი რა არის, იცი რა დედა გავწირო, мама გავწირო და არა, გვერდზე დაუტკები. აბა რა არის გვერდზე დადგომა? რა არის? მე შენს გვერდზე გადამაგდი, შენცა ბრუტუს და გაჩერდა. იბრძოდა სანამ ბრუტუსის ხანჯალს მიიღებდა ზურგში რა და აი როგორც კი დაენახა რომ ე ბრუტუსი შექსპირის უილიუს კეისარი ეს ისტორიული საერთოდ კარგად არის გადმოცემული შექსპირთან ის იბრძვის მაგრამ უკვე ბრძოლას თავი დაანება როცა საუკეთესო მეგობარმაც ხანჯალი დაენახა და გადაიფარა თავზე ტოგა და დაანებდა აი ეს ხო კაცი რა ყველაზე საშინელებია ეგა რომ შენი მეგობარი კლავს ცი შენც რა და ცნობილი ფრაზა შენც აბრუტუს იუდა ქოქოლა და არა იესო სიძულვილი იუდასი დაიტოვა. საწყალი იუდამ რო არ იცოდა. მიუხედავად იმისა, რომ გაცემას აქვს ადგილი, რაც ნაწინასწარმეტყველებია, ადგილია მადლი დატოებული შენი გადარჩენაც. იუდას რო ეს გაეკეთებინა, პრობლემა არ არის. ესე იგი, გასცადა ამით შესრულდა ძველი აღთქმა, დაპიტანაპირები და ამან მოინანია და მოექცა და ქადაგება დაიწყო. რამდენს მოაბრუნებდა ეს კაცი? ადრე და თავი ჩამოიხრჩა. ჰუმანიზმის პოზიციებიდან სინდის მასია წუხა მიმოაპნიეს ვერცხლი არაფერი არ უყიდია გადაყარა და ამით შესრულდა ყველაფერი წაეკითხა მაინც რაღაცა წავიდა და ჩამოეკიდა იმას ჩამოტყდა სტუდი და დაენაცხა და გაუსკა და მოცელი სხვადასხვა აკაკი ბაქრაძის რო წინა ამდეგობა ეგონა იქ ამ საქმე მოციქულთან და იქ სახაა საწყალი იმაც ხო ტვინი ისე ქონდა მოწყობილი იმას რომ ბიბლიის ქრონოლოგია ვერ გაიგო ვერც კომპოზიცია ვერაფერი კაცი არჩევს ქართულ ლიტერატურას და რა არის არა ქრისტეს ვინ შეეხება რომ წაფორხილდება და ქრისტედან უნდა გაიგო ვინ ინტელიგენტია ვინ არა თმინა ვინ ციგნების კითხვა რა ვერ გაიგო ახედა და გაოცდი რომ წავიგო წინა ამდეგობა დაიჭირა ბიბლიაში რა და აი აქა ესე წერია ვითომ ახლა ამაში ამჩნია და სხვა 2000 წელი ვერამერ შეამჩნია. ეს იყო აი პატარა კაცი, ერთმენარი რო არა გაკ. სხვანაირად არის ეს აგებული კომპოზიციას უყელები. ამ სისულელეების კვლევას თელი ქართული ნაგავი ლიტერატურა რო არჩი ამ კაცს მწვანეშთოები და რაღაც სისულელები. ბიბლიას მოკიდე ხელი და ამაზე იმუშავე. ეს გამირჩიე.
ეს დამილაგეთ. შეიძლება არსენალი ნიჭი და გააკეთერე, მოსახლეობაც მოიგებ, შენც მოიგებ და რაღაცა გეშველება, მით უმეტეს ყავს აუდიტორია, მსმენელი, მიმბაძველი. წარმოიდგინე, ახლა შენ რაც გიყვარს მსმენელს, რომ შენი უყვარს. რამდენს მოგცევდა რა. არ უნდა ადამიანს ეგატა. რასიზმთ. ამიტომ აი ეს საკითხები ჩვენ კარგად უნდა შევისწავლოთ. დავიწყოთ იქიდან რა, შორიდან. თორე ის რასაც აკეთებს თავრობა რა, თუ ადამიანი უვარგისია, თუ ადამიანი რაღაც ის არის, რაც არ უნდა მიცე. აგერ მართაც მიცა ივანიშვილმა, გადაიცა ბობა. ეს ყველა არ არის დამალული, რომ კახეძე რომ მოვიდა რაღაცა თანხა გადა. ყველა მიყიდა დანგრეული მერსედესები. 10 წლიანი, 20 წლიანი, 5000-ად. ის სახლისთვის მიცეს, რომ და ამებმა მანქანებს ვერ დაჭდნენ. აი ეს არის ადამიანი რა. და ამიტომ ადამიანის ფენომენს რო წამოვწევ წინ, აქ უკვე სულიერი მოძღვრებია საჭირო, ინტელიგენტები. აბა ინტელიგენტი რა არის? გონებით მომუშავე. გონებით ვერ ჭრიტავ სამყაროს. გამაგებინე რომ ცუდი ადამიანი ვარ, დამეხმარე, შემამეცნებინე ჩემი თავი და ამუშავე ტელევიზია, რადიო და რაღაცა მოხდება ხო? არაფერი, აქ იმ თავითვე აპრიორი ყველა კაი ადამიანია ჩვენთან. კაი ადამიანი დროთული შენ თავს. რამე გამოვა? არაფერი არ გამოვა. ამიტომ როგორ ავაშენოთ ქვეყანა ძველი წარმოდგენებით, სიზარმაცით, მერე არასწორი ადამიანის გაგება მაქვს, კოლექტივში რო ვარ გაბნეული, რა სიტყვის ხა, ხალხზე რო ვსწორდები და სოფლის დაცლა გამოიწვია ხალხზე გასწორებამ. თბილისში ცხოვრობს ხალხი, იქიდან ტრავა, ადეგ მეც მეოტევ და წავედი რა. მიწაზე თოხნას მირჩევნია ვთქვათ თბილისში რომელიღაცა ხიდის ძირში ვიცხოვრო. ამიტომ აი ეს პატიოსანი მღვდელი ამას ხედავს. აი ამას თუ ასწავლეს თავის მრევლს. და მე მღვდელი სტატუსი რა არის კაცო? კი, გაიკრიჭა ეს ახლა რაც მე ქოქოლას ვაყრი ამ მღვდელებს ვიღაცებს, ახლა თლათესე ქართველები ხო ჩრა ტიპები არიან. შეისწავლიან იმას და ასე თუ ისე ვიღაცებმა გაიპარსეს. მაგრამ ესე გაიგე, ეს პირდაპირ გაგებით გაიგე, ეს გაპარსვა. ცნობიერების ბალებზია ლაპარაკი მანდ. და ისეც ბოლომდე თუ არ ამოძირკვე, ისე ვამოვა. თუ მართლა მიატოვებს, ეგ ყოფილა ძალიან კაცო. გვერდზე მე დაუდგები, აგერ არ მოწმე ხარ შენ. აი მე ვიქნები მაგისე აი ძმა. მიატოვოს რა ეგა. ჯერთი მისი სული ცხონებისათვის კარგია და ნუ ეშინი ეკონომიკის. აბა ვინც მძდელი არ არის იმარაკნას მრევლმა გამათხოვრებული მგვარი. იმას რატო არ ეშინია? არ უნდა ბლაგოების დატოვა ხო და გამახსენ და сахарებიდან დიდარი და ჭაბუკი რომ მიდის, დიდარი ჭაბუკი იესოსთან და ეს თავჩაღუნული რომ მიდის, უკან რომ ვერ დათმო ის ქონება რომელიც ქონდა. და იესომ რა თქვა? ეს არ არის ჩემი, ვერ შევა იქ სასწაულში. ასე ეს პატიოსნებით ვერ შევა ის ჭაბუკი რა, უპატიოსნო თქვა იესო ქრისტემ. შეუყვარდაო, ნახე რა წერია იესო, შეუყვარდა. ბავშვობიდან ვიცა ამას რაც იესო მოთხრა. ერთი გაკლიაო, რასაც ვერ ხვდებოდე ეგა, რაზედაც დაბმულიყო. აი ეს ქონება და დაურიგე გალხა. მე მოდი ხი და შემომიდე ხი, წავმხები. დააღონდა, მოუბრუნდა, წავიდა. დიდძალი ქონების პატრონი ყო და ეს ვერ შეძლო. იესომ გააყოლა თვალი და მოწაფეებს უთხრა. რაოდენ ძნელია სიმდიდრის ფლობელის კაცის შესვლა სათასასუფეში და მოიტანეს შედარება. და უმალ აკლემი გაძლება ნემისის ყუთში, ვიდრე მდიდარი შევიდა საფუსებულში. წარმოიდგინე ხალხო, მერც ყველაფერი შეუძლია. აკლემს ისე დააპატარებს, შეიძლება ზაფათ აქციო, საერთოდ ესე აკლემის ფორმები ისე შეგავიდეს. ყოველი შემძლეს ეგ შეუძლია. არა, ესაო, მდიდარი გაუჭirdება. ვერ შევაო, გაუჭirdება, ვერ შევა. ესე იგი დაბრკოლება აქვს ადამიანს და სიმდიდრის განეკონომიკური გაგება იესოსთან. ყოვლის მომცველი კატეგორია ეს. სიმდიდრას კი არ უარყოფს იესო. ხელი შემშლელი ფაქტორი იქნება ერთ-ერთი მატერიალური. ამიტომ მატერიას უკუგდება არ შეიძლება, იმიტომ მან შექმნა ეგა, სწორი გამოყენება დაგვინიშნა მან. სწორად უნდა გამოიყენოთ, რაც შექმნა ჩვენთვის საკეთილდღეოდ. ჩვენ არასწორად ვიყენებ და ღმერთის ადგილზე მატერიის იმედი გვაქვს ჩვენ. და დამატებითი სახით ღმერთიც გჭირდება. აი დამატებით, ახლა ღმერთი საქართველოსი ყველას წამს, მაგრამ გაგებაში არ არის ღმერთი საითხოს ამისგან. არავინ არ ცის ეგა. 88% არის თუ 90%-მდე მართლმადიდებელი და 90%-მდე ათეისტი არის მათ. ესე იგი არ იცის ღმერთი რა სითხოს, რა უნდა, მაგრამ ამ მორწმუნეა. ამიტომ რა იმით შევა კაცი სათასასუფეველში? აი ღმერთო, მე ხო ვიცოდი რომ იყავი. მე ხო ვიზახთი არის. მაგით არ შევა. ან პროპუსკები რო ჩაუდეს მართლმადიდებელი რუსებმა, თავიანთ მიცვალებული სხვათა შორის ფული იღებს ეგა. სადამდე გავიდა გამოშტერება, გაგახსენება ჩასაუკუნების ინდულგენციები. ხო ამას ყილულობს ჭირის უფალი. თქვათ ერთი თქვათ 100-200 მანეთი ავიღოთ სიტყვაზე და მიცვალებულს კუბოში ატანენ ამ საშს პროპუსკი რუსულად. და ასე იტყვევს თავს ჭირის უფალი. ამ საშვით ახლა შევა იქ. კი მაგრამ ეს შენი დაკანონებული წესებია.
აბიტურიენტი როცა მიდის იქ ინსტიტუტში, თავისი გარეგნობის იმედი აქვს, ციცფერი თვალები მაქვს, აი ეს ჩემი ლამაზი თმები, აი მე ვიც როგორ არ მემიღებენ, ნახე რა კაი ტიპი ვარ მე, რა მაგარი ვარ, ესე იგი ჭკვიანიცა ვარ. ესე იგი თავისი კრედოთი, თავისი თეორიით შევა ინსტიტუტში? არა, უნდა დააკმაყოფილო ინსტიტუტის მოთხოვნილება. ესე იგი მე ინსტიტუტის მოთხოვნილებას ვაკმაყოფილებ და მაშინ ხდები სტუდენტი. იესო ქრისტეს მოთხოვნილებით დაკმაყოფილებული მორწმუნე მოხდება იქ და არა ჩემი წარმოდგენებით. აი რომ მე ის არ მითქვია რომ ღმერთი არ არის, აი მე ხო ვიზახტე კაცო, უფალო, ვამბობდი რომ შენ ხარ. ამით შევა კაც სასწაულს შეგა თქვა იესო. მასეთი მორწმუნეები არიან რომ ააგდო, ხო ყველა ხდება თავში. რეზვა მაშუკელი რო გამოვიდეს, იტყვის რომ ღმერთი არ არის. მას არც ხასიათია გამოცვლილი, არც ლოგიკური ოპერაცია, არც ცხოვრების წესები, აბს არაფერი არ ცხოვრება, არანაირად, არც მორალი არც ქცევა და მხოლოდ იმიტომ რომ გარდაიცვლება, ღმერთო მე ვიზახტე კაცო, ადრე თუ არ ვიზახტე კომუნისტების დროს, მაგრამ სახში ჩუმად კი ვიზახტე, მაგრამ იცი რა არის, არ შეიძლება დამის თქვა, მაგრამ მე ვიზახტე რომ შენ ხარ, ხო და თუ მე იზახტე ვიხარ, მე რაც გითხარ ის გააკეთე. აქ შემოსვლისათვის საჭიროა ის პირობები გაითვალისწინო, მე რაც გითხარი. აი ამას წაუყენებს და ხო ხედავ რა თქვა, ბევრი მოვა ჩემთან, აი და გვეტყვის რომ შენი სახელით ამას ვაკეთებდით, იმას ვაკეთებ, სასწაულს იესო ეტყვის, არ გიცნობთ, გამშორდით. ესეც იესოს სიტყვაა. და იმიტომ ვახსენებ ამას, ეს არის რელიგიური ლიდერი, ეს არის ღმერთი, ჯვარზე გაკრული ჩვენი ცოდვების გამომსყიდველი. ანუ ქრისტიანობის ბირთვი და აი ეს თელი სიცოცხლე არის, აი ეს ბირთვი არ ამოვაცალოთ. ეს დევს. ფარისევლებმა სწორედ ეს ამოიღეს და თავისი ჩადეს. მართლმადიდებლებმა ეს ამოიღეს მთელ საერთოდ მართლმადიდებლებში ბიბლია ამოღებული. მოდი თქვათ რომ გულწრფელი ვიყოთ რომ მართლმადიდებლებს ბიბლია არ მოწონთ. ისე დევს წიგნი რა, გადაუგშლელი ეგ ანუ. მაგას კი არა ნახე ამდენ სისულელეს იძახის პროტესტანტების აი რო იყო თამარა გოცირიძე და მე მისი ბიძაა თუ რაღაცა მალხას უღულაშვილი. სხვათა შორის მის ის გიორგობიანი შეცდა და მაგისი გაიმეორა და მოიძებნა აი YouTube-ში, საიდან იცოდა ამ კაცმა ეგა, რომ ქრისტესაც ჩაუდეს იქაო რა ფულიო და უდებდნენო და ქრისტესო. ეს თქვა იმ გოცირიძემ. აი ამას კიდე ავტორიტეტი ეგონა და ამისი გაიმეორა, ამ ბედური მამას ციგნი ხوار ქონდა წაგე და გაშაყირდნენ. ხო, მაგრამ ამით ახლა ბრალდება ამასაც მოიხსნა ამ დებილს. თორემ აგერ შენ кай გეპატება არ ახარ პროტესტანტი წიგს და არ იცნობ არაფერი, მაგრამ აი მგოცირიძე, кай გალვა რო ეგა თქვა, ეგეც მოძებენ ეს. და მაგარი რაღაცა ისე რა. და გადააბეს მაგასთან, რომ აი ამას საიდან აქ ეს? ფაქტურად ეს გამოიყვანეს მდგომარეობა, იმიტომ რომ შენი გავიმეორე და თორმე შენ ავტორიტეტი არ ყოფილხარ. რამხელა პასუხისგებლობა იცი რასაც ულაპარაკოთ, სხვამ რო გამოიყენოს ესა და არ გავშაყილეთ. ამიტომ შევამოწმო თუ ვინმესთვის ჩვენ ავტორიტეტი ვართ, წყარო ვართ, არასოდეს არ გავამწყნოთ იმეთი. არასოდეს არ ავთქვათ ისეთი რამე, რომ იმა ჩვენი გაიმეოროს და ის დააფიქსირონ მე რე სადღაც და ამეთ შემოგვაგინოს იმა რა, როგორ შემაცთინე რა. მე გენდე მე შენ რომ მე არ წავიკითხე არაფერი, გენდე. ამ ხრივ სიტყვების ყველაზე მეტი მიმდობი აი სიტყვებზე იესო ქრისტეა. ეს არის ურყევი ავტორიტეტი. და სწორედ სულიწმინდით როა ბიბლია დაწერილი, ამის გამეორება ეგების. ჩვენი არ ვთქოთ. არც ჩვენი არ დავამატოთ. გავაფართოთ, გავაგრძელოთ მთლიანად, რაც მოცემულია, რომ ჩვენ შეცვლაზე ლაპარაკი, მივცეთ უფლება შეგცვალოს ნენელა, გამოგჭედოს მან. რაღა სოციალისტურმა რაღაცებმა ინსტიტუტებმა გამოგჭედოს, გამოჭედილები რო არიან. ამას მივცეთ უფლება, მივენდოთ და ყველაფერი აღდგება, რაზეა ლაპარაკი. ამიტომ ისევ და ისევ ადამიანთან მივედით, იესო მგვითხრა, გაფუჭებული ადამიანი ადამი და ადამში დაბადებული ყველა გაფუჭებული არის. ეს ტერმინი თუ არ მოგწონთ, გაფუჭებული, ხარვეზი რა. ხო, განა ის ესეთი დატვირთვა კი არა მას აქვს, გაფუჭებული ეს გარყვნილი ლექსიკონიდან კი არ არის ნასესხები. გაფუჭებული აი საგანი რო გაფუჭდება. რაღაცა ფუნქცია დაკარგა ამან. კავშირი გაწყდა მთავართან და აქედან გაფუჭებული. და ჩანს კიდევა ჩვენი გაფუჭებულობა. ადამი, ესე იგი ადამი გაფუჭდა და ადამში ყველა რო გაიაიწყო გარძლება, ყველა დაბადებული შემოდის გაფუჭებული. სხვათაშორის გულზე გამახსენდა არის ესეთი ქართულში გამოთქმა, რომ თქვენც არიგებენ, აი გულის კარნახით იმოძრავე რა. გული რასაც გეტყვით იმას დაუჯერე. ბიბლიაში ჩავიხედოთ რა წერია გულზე. დაბადებიდან ადამიანის გული ბოროტებისკენ არის მიდრეკილი. გულის კარნახით კი უნდა იმოქმედო. იესო ქრისტეს დაუჯერე, შეიცვალოს გული. და ახალი ადამიანის რო არ ჩასღა იმისი აზრები შემოწმებული იესოსთან ისე იმოქმედე. ეს უფრო სწორია.
ხო, აი ბიბლიამ რამდენი რამე გაასწორა ჩვენ იმაში. ამიტომ ჩემი ლექსიკონში აღარ არის ესე თქვა კაცრო უთხრეცი რა, რაც გულმა გითხრეს ის გააკეთე. არა, თუ გულს უნდა მეგობარ, აი გულით მოქმედე, არავის არ დაუჯერო, შენ გულს დაუჯერე. ბიბლია რო გვეუბნება, რომ ჩვენი გული გაფუჭებულია. ბოროტებისკენ არის მიდრეკილი, ცოდვით ჩადენისაკენ. ესე იგი, დაუჯერებ გულს და ფაქტურად ცოდას უფრო მეტად გავაფართოებ. ხო, გახსოვთ ეს საწერია. ირემიასთან იზეკელთან მანამდე კიდე მეექვსე თავი დაბადების წიგნში. გაფუჭებული როარ ყოფილიყო ეს გული, რატომ მოგთხოვდა ამერთი ამის გამოცვლას? გაფუჭებული როარ ყოფილიყო დავითი, რატომ მოსთხოვდა რომ განაახლეთ შემშები, რომ დედის საშოშივე დაავებადე მკვდრათშობილი ვარ და მაშინ რაღა საჭიროა გამომსყიდველი. თუ მე კაი ადამიანი ვარ, მერე თუ კაი ადამიანები არიან და ცუდი ადამიანები არიან, ასე დაყოფა სწორია. ბიბლია არ ყოფს ადამიანებს კარგებად და ცუდებად. ყველა ადამიანზე იძახის, არავინ არ არის მართალი, ყველა ცოდვაშია გახვეული და ესე იგი საჭიროა მადლი. მადლი დაუმსახურებელი საჩუქარია და მაგის ავტორი არის იესო ქრისტე. ესე იგი ბიბლიიდან ამოღებული ესე იგი ცოდვის, როგორც უსაშინლესი მოვლენის, ესე იგი ცოდვის მამოძრავებელი, აი დინამიკა, აი ამოღებულია როგორც დამოუკიდებელი საშუალება და მისი სახსნელი საშუალება მადლი. აი ეს მოიტანეს რეფორმატორებმა, როცა სოლო სკრიპტურა, ფიდე, გრაცია და ქრისტოსი რო შემოიტანეს. ამას მართლმადლობა არის. რეზულტატი ჩემზე კარგად გადახედეთ. ერთი კითხაით რუსეთში პროპუსკების ყიდვა მიცვალებული კუბოში და გავუშვა. მაგეთ შეიძლება საქართველოსიც არის. არანაკლებად არ ჩამორჩებიან ესენიც უამრავ სისულელეებში, ხო? უფრო და უფრო ფართოვდება და ამ ფონზე ხლა კარგი მღვდელი არის და მე ხლა კარგი ლექტორი არის ვთქვათ ლექციას. და ყველა ვიგინდა რა. გამოვედი და მე გითხარით რომ იქ კათედრაზე ყველა ვიგინდა რა. ეს ხო სწორი არ არის. თუ ამას ხედავ მე დისტანცირებას ნელ-ნელა ვახთენ და მე მოვდივარ ლექციაზე განაკადრის თანამშრომლებთან, სტუდენტებთან. მე სტუდენტები არ პირველი ჩემთვის. ისინი არ მაინტერესებს. თუ დაპირისპირება მოხდება ჩემსა და კათედრას შორის, მე მივატოვებ იმას. როგორც მოხდა სამასწავლებლო და მე სკოლაში. დირექცია და მე. დაპირისპირება არ მოხდა ჩემსა და მოწაფეებს შორის. მე-6-ე, მე-7-ე, მე-8-ე, მე-9-ე, მე-11-ე კლასელები. არ მოხდა დაპირისპირება. პირიქით მოხდა ინტეგრირება და კონსოლიდაცია, მაგრამ დაპირისპირება ხდება ფარული. აი არ გადასულა რადიკალურ ღონისძიებამდე, აი ჩხუბი გინება არა. მაგრამ ზურგს უკან არის რატო? იმიტომ რომ მე სამასწავლებლოში არ შევდივარ. თუ შევდივარ, ჩუმათავარ. არ მონაწილეობ ლაპარაკში, მაგათ ვერ ჩამეთრიეს. და კი არ მიგინებია ისინი. ამიტომ მე ყოველთვის ზარის დარეკვამდე 2 წუთადრე მივდივარ, რომ მოვასრო კლასში შესვლა და იქ არ შევიდე. დამთავრდება და სახში მოვდივარ. იქ არ შევდივარ. ეს არნიშნავს იგნორაცია იმათ, იმიტომ რომ სკოლაში მე სამასწავლებლებთან კი არა მაქვს საქმე, მოწაფესთან მაქვს საქმე. სკოლა ჩემთვის არის მოწაფე. ინსტიტუტი ჩემთვის არის სტუდენტი და არა რექტორატი. რექტორატი იმ დონეზე რომ აი საბუთები რაღაცა მორჩა, რამე საქმეა ახლა შენთან? საგანი და მე საგანის ვასწავლი და ურთიერთობა შენთან კი არა მაქვს, მასწავლებლებს კი არ, ლექტორი კი არა ვარ მე. შეიქმნა ესეთი ვითარება და უნდა ხდება ახლა არჩევანი. არჩევანის წინაშე დავდექით. დირექტორმა მთხოვა, სანამ რამეს გაგდა, ცალკე შემიყვანა მითხრა. ვინაიდან საქართველოსში ნაცნობობდა ის მოქმედებს, ძალიან თავდაბლობით იმეთქვა, იცი რა, მოდი რა არის ლაპარაკოთ, რაც ლაპარაკობ, აი ამ ინსტრუქციით რაცა გვაქვს რა, აი ეს წაიკითხეო რა. მაშინ მართლა გამეცინა და მე ახლა შოკში მოვიდა, კი მაგრამ რატო დამიცხეთ რა? რა ვქნათ კაცო, თუ ესეთი საშიში არა, არა მოდი რა ვქნათ ცით მეთქი. ამას შენ შეძლებ მეთქი და სხვა დაუძახე. მე წავალ მეთქი რა. ისეთი ცუდად გახდა კაცი. მაინც იცი რა, არ არის პრობლემა, თქვენ კარგად იყავით, არ არის პრობლემა. მე გავალ მეთქი რა. მე წავალ. ესე იგი არავერ საჭირო. და მე ვატო. არ არის სწორე. ხოლოთ იმიტომ რომ ხელფასი რაღაცა და მართლაც ხელფასი კარგი იყო და ამომიტანა იქა და თან კარი ყურში მივდივარ სახლიდან რა ჯობია. დატვირთული მაქვს საათები მაალდონის, ხო, ისე რომ ვიღლებოდი, მოვდიოდი სახლში არაფერს თავი აღარ მქონდა. ძალიან ძნელია, ხო, ამ თათელი იღლები რა. უნდა გულით ილაპარაკო და ფეხებზე არ უნდა იყიდო არაფერი. ყველას კითხებზე სულელურზე პასუხი უნდა გაცე. თან ერთად არის კლასში მე-6-ე, მე-7-ე, მე-8-ე, ვიღაცა მიატოვებს რა ჩემთან შემოდის. რაღაც ეს იყო რაღაც მათთვის სრულიად სიახლე, მაგრამ ამას ვაკეთებდი არა შემუშავებული მეთოდით. არამედ ესე მწამდა და მჯეროდა. ჩემი თავი წარმოვიდგინე როგორ ვიყავი სკოლა 6 კლასს, რატომ მივატოვე სკოლა? ხო, სხვადასხვა სკოლა მივატოვე, ინსტიტუტი მივატოვე. სასწავლო პროცესი ინსტიტუტი არა, დაამთავრე ბოლომდე. სკოლა სასწავლო მივატოვე, მაგრამ ექსტრა ჩავა. სკოლა მივატოვე მე, როგორც მოწაფემ, ასევე სკოლა მივატოვე როგორც მასწავლებელმა. ინსტიტუტი არ მიმიტოვებია როგორც სტუდენტმა, მაგრამ მევატოვე როგორც ლექტორმა. გადავიდეთ ახლა ამ კაცთან. ძალიანაც კარგი თუ კაი ადამიანი ხარ, ჩაგეხუტები და ჩაკოცნი რა.
მერე რიაგაშინებს, დაიღუპები. რა კომფორტის გულისთვის შეიძლება აი გაისვარო. და აი ტიპობანას თამაშობ მან და ეგ ხო სწორი არ არის. მე თვითონ და საქმე ეხება მარადისობაში შესვლას და შენ თუ ბიბლიაში ხარ ერთის წამს, ის შენ მანდაქტოვებს. არჩევანი ხო სწორი უნდა გააკეთო. და ყველა ადამიანი არჩევანის წინაშეა. ჩვენ პრობლემები გვაქვს არასწორ არჩევანში. ყოველ წუთს, ყოველ ცხოვრების ყველა მომენტში ჩვენ ყოველთვის ვდგებით არჩევანის წინაშე. აბა გადახედეთ თქვენ ცხოვრებას. თუ რამე ჩვენ არასწორს მერე შედეგები მოყვება ამას, წინ გავიხედოთ, აი უკან დავბრუნდეთ, შენი არჩევანია ეგა. შენ გააკეთეს რა, ჩოლი მოყავს, შენი არჩევანია. რამხელა რამეა სიმართლე არჩევანი და შევწთი რა. შევწთი აი იმაში, შევწთი ამაში და სულ ამაში ვარ, ვასწორებ და მაინც არჩევანის წინაშე ვარ. ერთი არჩევანი მარ გამართლა, მეორე თელა, თელ უბედურებებში ვარ. ამიტომ აქ კარგად არის. ნახეთ, ორი არჩევანის წინაშე ვარ ჩვენ ბიბლიური ჭეშმარიტების თანახმად. ღვთიური და სატანური. სატანის არჩევნების დიფერენცირება მოდის ჯგრო, აქ კიდე ერთია. ორი გზა არის. ფართე და ვიწრო. ლექსია მაკარტურს ამაზე აქვს. და არავინ არაფერი რო არის ის. რას ეყდნობა ჩვენი რწმენა? პროპუსკები დავუდოთ საშვებები მკვდარს. და ის აი ტიპი არის და მიმდევა რა რა აი ტიპობა მინდა მე ხა და აი ტიპი თუ არა ხარ შენი პრობლემაა. მე აი ტიპობა კი არ მინდა შენი. შენ რასაც მასწავლი თუ მასწავლი აი ეს სწორია. გესმის ეგ აქ წამს მაგისი. საბჭოთა პედაგოგებს წამდათ რასაც გვასწავლდნენ. საბჭოთა ლექტორებს განსაკუთრებით მარქსისტული ლენური კათედრის გამგეებს პოლიტეკონომია, პარტი ისტორია, დიამატი, ისტმატი, მეცნიერული კომუნიზმი. ესენი სწავლობდა, არ არსებობდა ინსტიტუტი, ეგ არ გაევლოთ. ფიზკულტურის ინსტიტუტი ეს დისციპლინა იყო. ეს იყო სავალდებულო ფაკულტეტზე საგანი, იმიტომ რომ იდეოლოგიზირებული იყო. მათ ჯეროდათ ეს, რასაც გვასწავლდნენ. და სად გაქრა ეს ხალხი? სანთლებით შეცვიდნენ მართლმადიდებლობაში. არაცხელია რომ მართლმადიდებელი ვარ. ღმერთი არა წამს კაც და ბიჭო, პარადოქსია, დღემდე ვერ გავიგეთ, არა მარტო მე სხვათა შორის რუსული ერთ-ერთმა ტიპმაც მითხრა, არ მისმისო როგორ უნდა იყო პრავასლავნი და თანათეისტი. მე ვთქარი, თავად პრავასლავნობა ათეიზმია მეთქი. თვითონ დოქტრინაშია ეგა. ზეგ და ეს შევარიგებინე რომ მართლმადიდებელი რომ ხარ, გულისხმობს რომ ათეისტი ხარ. ათეისტი არის ისეთი რამ რომ ღმერთის მოცემულობით კი არ არის თაყვანისცემა. შენი მოცემულობით ღმერთს იყენებს სამსახურში. ამ ხრივ ხარ ათეისტი. ესე იგი უარმყოფელი ღმერთის მოცემული პრინციპებით თაყვანისცემისა. იგივე ქართულ სივრცეშიც. ხო, აი კვარაცხელია როგორ არის თან ათეისტი, თან მართლმადიდებელი. ამიტომ რომ მართლმადიდებლობა ეს ქართველობას ნიშნავს. მართლმადიდებლობა ეს წმენა მოწოდებული ეკლესიული დოქტრინები არის, კერძოდ ამას ყველა აკეთებს, ესე იგი აღდგომის დაცვა, სასაფლაოზე გასვლა, მკვდართა მღვდლის მოყვანა, ამას აბსოლუტურად ყველა გააკეთებს, კიდე კომუნისტი იყო კიდე ისა. აი ეს არის მართლმადიდებლობა, ეს არის ათეიზმი. ესე იგი რიტუალების შესრულება ღმერთის მითითებით კი არა, იმ ორგანიზაციით, რომელსაც მართლმადიდებლური საპატრიარქო ქვია და ესენი აწესებენ და არის შესაბამისი განყოფილებები, რომელსაც ამას ხვეწავენ. და დამატებების სახით არის ბიბლიას დაამატებენ კიდევ 2000 წლიანი გამოცდილებას წინწკლებში იმ წმინდანებისა, ჩვენამდე არსებული, ეს უცხოელი იქნება თუ არაუცხოელი, მათი წიგნები, მათი ტრადიციები და რა თქმა უნდა ფუნდამენტში ქართული ყოფა, ცხოვრება, კულტურა გადმოცემული ჩვენი мама პაპაბითა და მთელი რაღაცეებით. ისტორიზმი. აი ეს არის მართლმადიდებლობა. ამიტომ არის ყველა მართლმადიდებელი საქართველოსში არა ქართველის გარდა. აზერბაიჯანელი არ იტყვის ამას. არც სომეხი მათმაცხოვრე, არც ქურთი, არც ოსი მართლმადიდებელი. ოსი წავა პროტესტანტიზმში. ძებისაშვილიც გაქართველებული ოსია და ოლეგ ხუბაშვილიც გაქართველებული ოსია. რომელსაც აქცენტზეც ეთყობა თეკ. და იქ ხალხიც, ეგეთი საწყლები ხალხია, რომლებმაც ჩვენი ქართული ენა მართლაც უფრო წინ არის ვიდრე ოსური ენა, ირჩიეს და ამაშიეს მათ ხუთიანი. ხო, მაგრამ შინაგანი სიამაყე ყველას აქვს და ენით კი შემოვიდნენ, თავისი ენა დაივიწყეს, არიციან ოსური ენა და ქართული ენით შევიდნენ იქ. ესეთი ხალხისთვის არის პროტესტანტიზმი. გადაყრილი ხალხისთვის ქრისტე მაინც აგროვებს ამასო და დიდ პასუხისგებლობას იჩენს. ვაიმას რო არასულეს ძებისაშვილი და აი ამათ უფრო მოიკითხებათ ვიდრე მართლმადიდებლებს. მოკითხეთ, ყველას მოიკითხა, მაგრამ აი ეს ამათთან წიგნია. მართლმადიდებლებთან თავარი საკითხავი ბიბლია არ არის მრევლი. მრევლმა პროცესუალური ის უნდა დაიცვას, ინსტრუქციები. აი ტრეინინგი საჭიროა მართლმადიდებელი მორწმუნესასთვის, ეგრეთ წოდებული ორკვირიანი ტრეინინგი. აი ამიტომ დადის მღვდელთან რომ ტრეინინგებს ასწავლის. წვრთნის უწვრთნა არის.
აი ეს უნდა გააკეთო, ეხლა ეს უნდა გააკეთო. დღეს ამის დღეა, დღეს იმის დღეა. და ხარ გაუბა გამოთაყვანებული რა და ბოლოს ნიჰილისტი და რაღაცაში გატიხარ. თუ დააკვირდებით ქართული მოსახლეობა, ქართულენოვანი მოსახლეობა სამ ძირითად კატეგორიად შეიძლება დავყოთ. აი სად არის პრობლემები, ესე იგი 60-იანი წლებში დაბადებული ოდნავ ლიბერალები არიან. 30-იან, 40-იან, 50-იან წლებში კონსერვატორულ იმას გაგებას ესენი ინარჩუნებენ. აი ეს ლიბერალები და კონსერვატორები ერთ შეთანხმებული არიან მართლმადიდებლობაში, მაგრამ არის მესამე კატეგორია, უკვე რომლებიც ახალგაზრდები 2000 წელში დაბადებულები, რომლებიც ამას გაემიჩნა ერთსაც და მეორეს. აი ეს ნაკადი არ გადავარდნილი ევროპაში და ევროპის ეკონომიკური მხარე აიღეს. კომფორტი და ნიჰილისტურად უყურებენ რელიგიას და ანუ ათეისტები პირდაპირი გაგებით უარყოფელები ყველანაირი თქვათ ოფიციალურ ეკლესიიდან მოწოდებული ღმერთისა და მათ აქვთ ფილოსოფიური ღმერთი აგნოსტიციზმი. ესე ღმერთის არსებობა არის თუ არ არის არ ვიცი და ამით თავი გაინთავისუფლებს. აგნოსტიკოსი ვარ. აი სამი კატეგორია. ხლა კონსერვატორებით ქვეყანას ვერ ავაშენებთ. ესენი მისტერიან წასულ ცხოვრებას. ლიბერალებით მითუმეტეს არც იქით არიან არც აქით. პარლამენტში სწორედ ეს კატეგორიაზე ცოტა კონსერვატორი 40-იან წლებში დაბადებულები ძალიან ცოტა 50-იანში დაბადებულიც არიან, მაგრამ ცოტა უფრო მეტი 60-იანელები. ესენი ხო ლიბერალები არიან. აი მაგათ ვიყავთ პარადი. და ახალგაზრდები უყურებენ ცინიკურად ყველაფერს, ამას ისინი Facebook-ებში არიან, ინტერნეტში. ახლა მთლიანობაში ქვეყანა რა მოუვა და მართლმადიდებლობასთან აი ეს ლიბერალები და კონსერვატორები მთელი მოსხმით შევიდნენ და ახალგაზრდებიც ახლა ინერციით ან მიყვებიან ან სიცილით ღადაობით და რაღაც იმეებით არიან გამშო განსაკუთრებით ვინც დაიბადა 2002-3 წლებში აი ასეთ 2000 წლები რომელიც ეს არის უკვე 18 წლები არიან ხო ესენი აი შესავლი გვაქვს ხო ამ ინტერნეტის მეშვეობით ეს მერე ყველა ახალგაზრდა 100%-ით არ არის ესეთი თქვათ აგნოსტიკურ საფუძვლებით არ უდგება ამ საკითხს. იმიტომ რომ ეს ხალხი ვინც ესეთია, ისინი განათლებული, აი ციგნერი განათლება აქვს, რაღაცა ინფორმატიკას ფლობენ, ენას ფლობენ და გაემიჯნენ მართლმადიდებლობას. ყველა რო ამას ვერ შეძლებს, არიან ეგრეთ წოდებული ახალ ყრუ ბნელები. აი გარმიაც ყავთ მართლმადიდებლებს. ახალგაზრდები მართლმადიდებლები ვინც არის? სუ ყველა ბნელია რა. ამას შემოწმება არ უნდა. ბნელი და კონსერვატორები, ძველი განათლებული ხალხი, პოეტები, მწერლები, კომუნისტები, სულ ყველა. ყველა ძველი პარტიული ნომენკლატურის, აი ძველი პარტიული კონგრესის ინტელიგენციის თავშესაფარი არის მართლმადიდებლობა. ლიბერალები, ლაშაბუღაძე, 60-იანელები, ნინია კაკაბაძე, ლიბერალი მართლმადიდებლები არიან. ამიტომ რა ეშველება საქართველოს? აი ერთი კატეგორია, ვერაფერს ვერა ვერც მეორე და მესამე ცინიკოსები, რომელიც ძიდი ძალა არის. თორე ესენი განათლდა ნიკიდან უცხოენა რაღაცა Facebook-ი ვარ და ღადაობენ მღვდლებზე, მაგრამ ჩუმად რა. და მეორე ნაკადი, აი ეს ორი ჯგუფად თუ არის ახალგაზრდებისა, რომლებიც 2000 წელს და თუ ბნელი არის, აი ეს არის მართლმადიდებელი, რა ქნასე. ვერ ისწავლა ინგლისური, რუსული, ქართული წიგნები და ყველაზე კარგი არის შეაფარა თავი რა. ვсё, გადაისჩინა თავი. და გაცოფებული, ოხშენი, გაველურებული გეტაკება რა თუ რამე იმას ფაქტიურად მართლმადიდებლობის კრიტიკა დაიწყე, იმიტომ რომ ეს მას შეეხო, იმიტომ რომ ის უნდა მხილებული იყოს სიბნელეში. აი ახლა აქ დიდი სამუშაოებია ჩასატარებდა. საკითხი ასე კი არის მის, დავყოთ ადამიანები კარგებად და ცუდებად. იესო მეგრე არ დავყო, ცოდვილები არის, ცოდვილია ყველა. ყველა ცოდვაშია გახვეული. და გამოსყიდველი სჭირდება როგორც კარგ ადამიანს წინწკლებში, ასევე წინწკლებში ცუდ ადამიანს. ორივე ცოდვის იმაშია გახვეული, იმიტომ რომ ყველა ადამიანი არის დაბადებული. და ქრისტეს რო შეხვდები, ტოვებ როგორც წინა პარს უკვე ადამს და ქრისტეში ახალია და გენეალოგია იწყება ახალი. ორი გენეალოგია გვაქვს ჩვენ, ადამის და ქრისტე. ქრისტემდე ადამის გენეალოგიაში ხარ, როგორც ცოდვილი პიროვნება და ქრისტეს შეხვედრის შედეგად ტოვებ ამას და ახალი გენეალოგიის ფუძემდებელი ხარ. და ამას ეუბნები შენ ახლობელს, ხო, შვილი გეყოლება თუ რაღაცა. შენი წინა პარი უკვე ადამი აღარ არის. თუ მართლაც ქრისტეს თუ შეხვდით, ადამიანში აღარა ვართ ჩვენ, დამთავრდა. ქრისტემდელი ყველა ადამიანი ადამში დაბადებული, თუ მოკვდი, ცოდვაში კვდები და ცოდვაში მოკვდარი ადამიანი რო აღდგება, ღმერთთან აღარ იქნება და ეგ არის საშინელება. გამოსყიდვის ის ამოღებულია დღეს ყველა ზირითად ამერიკულ პროტესტანტულ ეკლესიებში რო იცოდეთ. და ძალიან მცირე, აი მერაც ვიცი მარტო დატოვებული ეს მაკარტურთან, რუსულენოვაში კალამიცევთან კიდე არის ესპანურენომაში, რადგან ძალიან ცოტაა რა, 3%-ია. ესეც ნელ-ნელა, ნელ-ნელა რო წავლენ ეს ძველი ხალხი მოტეხავენ.
და ესეც უნდა იყოს ეგრე წერია ხო? ასევე კორეელიც რო არის ეს ხუთწიგნეული რო გამოსა, ის ახლა ინგლისურ ენაზე არის გენეტიკით არის თუ რაღაცა ბიოლოგიით კორეელი თორე რწმენითა და ამით იმ სკოლის წარმომადგენელი რომელიც წორად იხილავს ბიბლიურ ჭეშმარიტებებს, აი ტექსტი, აი სოლო სკრიპტურას რომ მისდევ და მთავარი მანდ რო არ მადლით გადარჩენა. ესე იგი, მონანიება და მადლით გადარჩენა. მეტანოიას აუცილებელი არის მეტანოია. და ამიტომ ფარისევლები მართულდნენ თავს ცოდვილებად არა. რიტუალებს ასრულებდნენ. ეგენი არართულდნენ თავს. მართალი კაცი ეგონათ თავიანთი თავი და რაღაც აი იმიტომა ვართ ესე კარგად რომ ჩვენ უფრო ღმერთი გვიყვარს. მერტე გიყვარს კიდე ეს როგორ უნდა შევ თუ გიყვარს უნდა იმის წესებითი ცხოვრო და იმის მითითებებმა დაგაფიქროს და როგეუნება რომ არ ახარ მართალი ხო იესო იგულისხმება მაგაში ძე იმ მამაღვე ძეს უგზავნის მანამდე წინასწარმეტყველები გაუგზავნა ყველა დახოცეს და ახალა მე მკვიდრე მოდისო მოდი მოკლათ ესე ჩვენ დაგვრჩება ეს ქვეყანა აი ფარისევლები მიხვდნენ რომ იგავი მაგაძე იყო ნათქვამი და უფრო გაბრაზდნენ და ამან უფრო დაწაბა ხო გახსოვთ ეგ სიტუაცია 21-ე თავიდან იწყება ეგა 22 და უკვე 23-ში უკვე და 24-ში ვიცით რა ხდება და 26-ე თავი უკვე იჭერენ და უკვე გადბოლო თავები გადმოცემულია ეს გოლგოთას თელი მისტერია ხო ძალიან მაგარი რაღაცა ისე როცა ადამიანი ამას ასე თუ ისე დაფიქრებით აი დაფიქრებით გაიაზრებს თორე წაკითხვი ყველამ წაიკითხა ძალიან ადვილი წასაკითხი ხო ლაწლაწლაწლაც 20 წუთში დაამთავრებთ ერთ სახარებას მათეს მაგალითად და თაჯეკი ჩააბულბულებ ხო 30 წუთი მაქსიმუმ გააჩნია კითხვის ტემპსა და სიჩქარეს თუ არ გაიაზრე თუ არ დაგაფიქრა ტექსტმა დაგაბრუნა მეორესთან მე ცოტა ხანს გადადებ გვერდზე ფიქრობ აა ფიქრი ცოტა საჭიროა ფიქრის პროცესში შემოდის რაღაცეები ესე იგი შენ კი არ აშკარად ჩანს რომ მუშაობს სულიწმინდა. ესე იგი ბიბლია არის წიგნი, რომელიც სულიწმინდით ისწავლება. ესე იგი აქ სასწაულია. სხვა წიგნები სულიწმინდით არის ისწავლება. სხვა წიგნებს შენი ინტელექტუალური გამოცდილება, გამჭრიახობა და ლოგიკური ოპერაციის წარმოება საჭიროებს, ხომ? საჭიროებს. სხვანაირად არა. აი ამ წიგნთან სხვანაირია მიდგომა. ის აქტიური შენ კი არა ხარ. შენ ხარ პასიური უჯერებ, აქტიურობს ის, რომ გაიხსნას. სიბნელებ. სხვა ციგნის პროცესში შენ უნდა იაქტიურო. ციგნი არ გააქტიურდება. კითხულობ, ზეპირობ, გაიმეორებ ტექსტს, ნებისმიერ ფილოსოფიურ ნაწარმოებს იქნება თუ თქვათ რომელიმე ლიტერატურული რომანი. იქიდან სულიწმინდა აყალიბდები შენ. კი არ ფორმდები, კი არ განგაახლებს როგორც თვისებრივად ახალ ადამიანს. სასწაულს კი არ მოახდენს რომ შენ აღდგეს კავშირი მამაღამებთან. არა, ცოდნას გაგიფართოებს, დაგროვებს შენი გონებას და გარკვეულ დონემდე ამას შენ შენი მამაძაღლული მიზნებისთვის გამოიყენებ და რო ციბერში გახო ყველაფერი დაგავიწყდება და როცა სული აღორძინებულია და გონება გიღალატებს ეს მატერიალური რაღაცეები სულში ქრისტიანის ჩები და გარდაიცვლებ და აღდგებ ესე გაცოცხლებული ადამიანი ეს აუცილებელი არის და ამას აკეთებს მხოლოდ და მხოლოდ წმინდა წერილი აბა ხა ცოცხლად ჩვენ ღმერთს ვერ ხვდებით ამის მეშვეობით არის ეგ ესე დაგვიბარა მეორეთ მოსვლამთ ყურები რო გვაქვს ჩვენ დაუყურდი აბა როგორ ისმენ კიდე დაუბრუნდი გავიაზროთ მე რაც შემო როგორ შევამოწმეს სწორია პარალელები თქვათ ერთი რომელიღაცა ტექსტი თქვათ რომელი 21-ე თავი ხო რაღაცა მუხლი დაუყურდი მე ამას როგორ ისმენ თო დაუყურდი შემოვიდა და დავალაგე ეხლა ამის შემოწმება თელ ბიბლის კონტექსში უნდა მოხდეს პარალელებს ადგილს რომ კარგად რამე არ შემოგვაპაროს სატანამ ხო იცით სატანა რა ეს დაბორკილი კი არ არის დაბორკილი რო იყოს, რო წაიკითხავს, მაგას მაგრა გაიგებს. აქტიურობს სატანა. განსაკუთრებით ეკლესიაში. თუ გონიათ რომ ეკლესიაში რომ მიდი სატანა არ შემოყვება, ძალიან ცდებით. სადაც არ უნდა იყოს, იქ ყველგან მოვა. განსაკუთრებით რაც ბიბლიას კითხულობთ. ეგეც ჩამოჯდება იქა. და აზრებს და ტვინი ისე გადაეწყობა, იმიტომ რომ ცოდვილის შეული მისი ძალიან კარგი იარაღია. და სანამ ცოდვილის შეულში აღდგება აღორძინებული სული, რომ დაიქვემდება რო შეული სატანა ამას არ დაუშვებს. მე რა რო ბიბლიას კითხულობ? მე რა რო ეკლესიაში დადიხარ? ამით ვინმე გადარჩება? ხსნა რაშია? აი რა ჩამოთვლილი არის. მეტანოია. მიხვედი იმ დონეზე რომ ადამიანს არაფერი არ შეუძლია ღმერთის გარდა რომ საერთოდ უსუსური ხარ. დაყარო ფარხმალი მთლიანად და შემოდის ეგა. და ახალი ადამიანის ناقოფებიც უკვე შენ წინ არის, შენ თვითონვე ამოწმებს შენ ناقობს. ეს არ არის ამბიციური შემოწმება შენი თავისა. იგივე ამ ინსტრუქციით ناقოფები ჩამოთვლილი არის და ამოწმებ. ყველა სიტუაციაში ამოწმებ შენ თავს და აი როგორ არის სულის ناقოფი არის რა, სიმშვიდე, ხორცის ناقოფი რისხვა. ძალიან ადვილი შესამოწმებელია. ო მე არ ქშურს, არ ყოყოჩობ, თვინიერება, მოთმინება, სულგრძელობა, სიყვარული.
ხარ სულგძელი, ხარ მომთმენი, თუ მოუთმენელი ხარ ყველა სფეროში. ამის დაჭერას რა უნდა ჩვენ თავში? ნებისმიერი რა, ელემენტარულად დებილები ხომ არ, საერთოდ წაშლილი ვართ? ჩვენ არა ვართ? ამიტომ აი სახეზე არის შემოწმებელი, შეამოწმე თუ ხარ სულში. შვენიერი ხარ თუ სულიერი ხარ? ეს ხორცი კი გითხრეს, რომ სხეული, რომელიც აი ხარ ეხლა, ეს ენტროპიას დაქვემდებარებულია. მატერია ექვემდებარება ენტროპიას, სული არა. ამიტომ ეს სული ფუნქცია რო ჩართულობა იესო ქრისტე არის შტეფსელი, მოდი ესეც შეიძლება მაგვაპატიოს ტექნიკური შედარებაც. იესო ქრისტე არის შტეფსელი და რო ჩართო შენი ტვინი რო ღმერთთან მამასთან მიგვახლოს. თუ ამორთულია გარფელი არ გამოვა. ძალიან ბევრი ეკლესიაში ბიბლია რა არის კაცო, ბიბლიის კითხვით ახლა რიტუალები, აბა მაგი ლენინსაც ქონდა წაკითხული, მაქსიმ გორკსაც და აკაკი ბაქრაძესაც, ნოდან ნათაძესაც, რა ვიცი. ინტელიგენტი არა მგონია, ინტელიგენტი თვლიდეს თავს და ეს ეგინა არ ქონდეს წაკითხული. თუ არის ასეთი ვინმე, საერთოდ რა ვიცი, გაჩერდეს მაშინ. გადახედეთ, ნუ. რაღაცა ხო წაკითხული აქვს ხომ ამუკა გიორგაძეს, შალვანათელაშვილის ხანდახან იქიდან მაგალითებს რომ მოიყვანს ხოლმე. მაგრამ რატულველი შალვანათელაშვილი მოусმინეთ და მიხვდებით. ჩვენი უბედურება არის ჩვენს პაკაზუხობაში. პაკაზუხა ნიშნავს აჩვენებ, თვალთ მაქცი ხარ. ესე იგი მოქმედებ თვალისთვის. გიყურებენ და ისე მოქმედებ, ისე ლაპარაკობ. მსმენელიც კიდე ისე მსმენელზე სწორდები, შენ არ სწორდები მაცხოვარზე. თუ გეშინია რეიტინგი არ დაკარგო, გეშინია არავინ არ მიგატოვოს, გეშინოდეს ღმერთმა არ მიგატოვოს. ხალხი მაინც მიგვატოვებს. არ მიატოვეს გამსახურდია. სულ ყველა მიატოვა, არ მიატოვეს სააკაშვილი, სტალინი. სტალინი ზუსტად ვერთი წლის არ იყო გასული, საერთოდ წავიდა დანგრევა, ყველაფერი მიანგრე მოანგრეს. მავზოლეუმიდან გამოიტანეს და დაასაფლავეს, მე მგონი დაიწვა, ვერ ეყუთში, ისე დაასაფლავეს, მავზოლეუმიდან გამოიყვანეს. ასე რომ, აი ეს საკითხები უკვე ბიბლიაში გაცემულია პასუხები და ჩვენ გვეშინოდეს. ღვთის მოშიშობა, ნახეთ სიბრძნე, საწყისი არის ღვთის მოშიშობა. ბრძენი კაცი იწოდება ღვთის მოშიშა. თუ არა ხარ ღვთის მოშიშა, ბრძენი არა ხარ. ღვთის მოშიშობა ტერმინი ჩვენ მატერიალური შიში ის კი არ გავიგოთ, ადამი მოვა და გვესურის თოფს და რაღა არა როგორ გეკატრებო. აი ეს რო გაბატონებული ეს რაღაც მოკრძალება, რიდი, უდიადესი არსება არის. და მისი ქმნილებით ხვდებით რომ რამ ხელა უნდა იყოს ეს ვინც ამ ხელა კოსმოსში შექმნა არაფლისაგან. რაღაც ერთი ტელიან ადამიანს შეხვდებით, ჩინებს ჩამოგვითვლიან და როგორ დაპატარავდებით ცი? აი პატპოლკოვნიკი, პოლკონ გენერალი და რიგითი ჯარისკაცი გაიჭიმება იმას. დაპატარავდებიან ყველა გენერალი რო შემოდის, მანამდე პოლკოვნიკი რო ზემოდან დაყურებს მაიორს, ხათ აი პატპოლკოვნიკს, მე მაიორს, კაპიტანს შემოვა გენერალი და ეს პოლკოვნიკი დაპატარავდება. აი მოგური რიდი და მოკრძალება ხაც. არ მოიდგინეთ, რაც მატულობს ჩინი, უფრო და უფრო ადამიანები მას დაქვემდებარებული ტიპები პატარავდებიან. ხლა აი ამ სამყაროს გადახედეთ რა. თუ გენერალი იწევს ჩვენში ცახცახს, თრთოლვას და რაღაცა რიტს და კრძალვას, აი ამ ზის შემქმნელმა არ უნდა გამოიწვიოს ეგა რაღაცნაირი განცდა, რომელიც არ გადმოიცემა და უნდა დააფიქსირო. განცდას ადამიანის სხვის განცდას თვალყურს ვერ ადევნებს, ყველა თავის განცდას ადევნებს თვალყურს. თუმცა ბევრს არ შეუძლია ეგ. გერქვას ადამიანი განცდა დაუკვირდა, რას განიცდი? ნუ გეშინია, იფიქრე. დაუფიქრდი ამას. ადამიანი ვართ, ფიქრი ღმერთმა მოგცა ამის უნარი და შეხედოთ რა სამყაროს. და რაღაცა კრძალვა შემოდის და რიდი. და ეკვემდებარები მას. ჭეშმარიტად წორს ლაპარაკობს პავლე, როცა ახლა მე რო ცოცხლობ, მე კი არ ცოცხლობ, არამედ ქრისტე ცხოვრობს, ცოცხლობს ჩემშიო. აი კაცი, ახლა ასეთია ეს მოდელი. ჯობა ამდენ სწავლობ და მე ვერ მივედი მაგდონემდე და ახლა აი ტიპი, ახლა აი ტიპები საქართველოში, აი ტიპია ყველა რა, რატომ არის ცუდი ტიპი შიოლაშვილი? ძალიან აი ტიპია. ხალხი არ დაუხოცია პირადად მაგას. მაგრამ რა გააკეთა ამ ღმერთისთვის რა? არა ცხენია რომ უნეტარესი და ყველა რო გააწმინდა დავით აღმაშენებელს რო გააკითხები იმ კაცს, შენ ვინ მოგცა უფლება გარდაცვლილი ხალხის გაწმენდა გასუფთავებისა? ვინ გითხრა ეგა? ეს ხომ ღმერთის პრეროგატივაა. ღმერთმა ყველა სწოდვა მოხსნა რა, ვინც აღიარებს გაწმენდაულია. ვინც ღმერთი აღიარა ხსნელად, ის არის წმინდა. აღიარებ იესოს წმინდა ხარ. ამისათვის საჭირო არის შეიმეცნო თავი, როგორც საჭიროებას წარმოადგენს იესოს შემოსვლა შენ ცნობიერებაში. ამისთვის საჭიროა აღმოაჩინო, რომ შენ ახარ უარგის თითოეულ ჩვენ. მაშინ ხდება ეგ სასწაული და ვინ არის ცუდი? აი მე არ მსმენია ვინმე ცუდი იყო. ძალიან ძლიერობიანი ახალგაზრდებიც მყოლია მე ისეთი და არაფერი პრობლემა არ იყო. მე არაფერი ცუდი არ გავკეთებიათ, არც უქურდიათ. არე წევა, არ სვამს ნარკო და არაფერი შენიერი ბიჭია. მაგრამ ამით ახლა განიზომება ღვთისმოსავობა? უბრალოდ ეს კარგი ადამიანი რო არის, ამის დამსახურებაა.
ამის დამსახურება არის ეს კაი ადამიანობა, მაშინ ტყვება ღმერთიო. ყველა ადამიანის დაბადებიდან არის მიდრეკილი მის გული ფოროტებისკენ და არავინ არ არის მართალიო. სხვას უწყებ და არავინ არ არის კეთილი. კეთილი მხოლოდ ერთია. რატომ იწოდებ კეთ ღმერთია, ხო? ჩვენ კი არა ვართ ასეთები. და რომ არა ვართ ასეთები, იმიტომ გვინდა მასთან ურთიერთობა, რომ ჩვენში ახალი ადამიანი მას შექმნას. პირველი ადამიანი დედა და мама როცა შეერთდნენ ერთმანეთ და დავებოდნენ დედის საშოში ცოდვილი და გამოვიდა ამ ცოდვილს ამყაროში და ცოდვილი ხალხი დამესია და გამოიწეს ჩვენი გამოძერწვა. ცოდვილი მასშტაბლებლები, ცოდვილი ისა, ცოდვილი ინსტიტუცია გამოგჭეჭედეს და დედ სამჭედლოდან გამოვედით. ახო უმრობ რაც უფრო მაგრად ვართ გამოჭედილი იესოს არ ვიღებთ. პირიქით იესოს ჩვენ გამოჭედავთ ჩვენ ჭყუაზე. ამიტომ დავარღვიოთ ისა, აი ვაღიაროთ და ჩვენი თავი ბანკროტად გამოვაცხადოთ. აი მე ხდება სასწაული. ეს ვინც განიცადა, აი მათი გამოცდილებით არის წიგნები დაწერილი და გვახმარებიან ეგ ხალხი. ხო, აბა რა ახლა იტყვება იოანე ნათლისმცემელი? იესო ქრისტე გვატყუებს, მითუმეტეს რადგენა პიროვნება, რომელიც გვატყუებს. რადგენა მის სახელობის ტაძრები და რაღა მისი სახელით სარგებლობა მღვდლების და ტვინ წაიღეს ამ ხალხმა. რა შექმნეს რაღაცა კასტა და თვითონაც არ შედიან და სხვებსაც ხელს უშლიან შესასვლელად. მოეთხოვება ყველას პასუხი. მე ყველა სოციალურ ყველა ფენაზე მოქმედებს ეგ რა ხალხო რა. რატომ არის ჩვენთან ესეთი შეფერხებები? რომ დიდი დოზით ჩვენთან ქვეყანას გადაეფარა შავის უდარა. ავლაგმოთ რა ეს მართლმადიდებლობა კაცო, არავინ არ არც სამხრეთ ამერიკაში, არც ლათინურ ამერიკაში, არც ჩრდილო ამერიკაში, არც ევროპაში არავინ არ არის მართლმადიდებელი ამ რუსებისა და ამ ქართველების გარდა და ერთმანეთს ისე ინჭამენ. რუსმა მართლმადიდებლობა წაგორთვა მიწადა. არ წაურთმებია საზღარ ევროპელ პროტესტანტს. საზღარ ამერიკელმა კი არ წაგვართვა ტერიტორია და მისი ბაზები კი არ არის მან და ღობე კი არ გაგვივლო. რუსმა მართლმადიდებლობა წაგვართვა ხალხო. რაღაცა აქ რაღაცა წინააღმდეგობა რა საშინელი ამაი არ დავინახო ხუთ კაცო. მართლმადიდებელი რუსი მართლმადიდებელი ქართველს ართმებს მიწას. რამხელა მიწის პატრონი. აგერა ხო ხედავ ავლაგმე ჩემ თავში, გეხმარები შენ თავის სასალაგმაო და მოდიხარ ამაზე არ მეჩხუბები. შენ სადაც იმყოფები, პირველ რიგში შენ თუ ალაგმავ, მე რომ შენ ხო გახვევი ახლობლები კაცო. ჯერ ახლობლები დაიწყო შორს, შორებელთან მე არ გაგვირისხდება ეს. ამიტომ თავარია შენ ალაგმე. პირველ ქრისტიანობა არის საკუთარი თავის ჩახედვა, საკუთარი და ალაგმა. მე ამას ვავრცელებ. პავლე რო აელაგმე ესად არ გამოძოთ, გაარცელებ და გავრცელების დროს ბევრი ქვა შეიძლება მოგხვდეს ფიზიკური, ლოგიკური, ფსიქოლოგიური, ფინანსური, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრი ჩვენ ხარზეც იქნება. არ დარჩები მარტო გალოკილი კაცივით. პავლე მარტო ხომ არ იყო. მას მიმდევრები ოხრად გაუჩნდა. ციხეში მიატოვა ხალხმა ძალიან ბევრი, მაგრამ მარტო დარჩა მაინც იყო მასთან ტიმოთე და ლუკა. როცა შენ მიდიხარ იმანდე რომ სრულ გაკოტრე ბანკროტი ხარ და აუცილებლად ესე იგი სულ უნარო ხარ, მოკლედ მათხოვარი ხარ რა. აბსოლუტურად სხვაზე ხარ დამოკიდებული. მათხოვარი აბსოლუტურად. აი ეს განცდა უნდა ქონდეს ღმერთთან და იწყება სასწაული. ეს უხილავი ეს სასწაული. არ ჩანს გამოვლინებადი არის და შენში გამოვლინდება და ამას ირგვლივ ტიპები შედავენ. ჯერ შენ თვითონ დააფიქსირებ. მე ძალიან გაგიმძაფრდება თვითკრიტიკისა და თვითანალიზის უნარი. განასხვის კრიტიკა. პირველ რიგში თვითკრიტიკული ყველა ქცევებისა, სხვადასხვა ფორმით, გროტესკული, მით შენ თავს დაუწყე კონტროლზე ყავს აყვანილი. ესე იგი სულ მუშაობა მიდის, სულ. განაიშო ფრთები გამოგეცხა და ფრი გაფრინთ, რაღაცა ქრისტიანი ვარ, დაფრინავთ. არა, არა. ჩვენ შეცდომებს უშვებთ, კაცო. მაგრამ განსხვავება ის არის, რომ რო წაიქცევი, წამოდგომა შეგვიძლია არ გწხვენი ამის. არ გწხვენია ხალხის. არ სწორდებით ხალხზე. მოკლედ, თუ დაიჭერო შენი ელემენტარული, ესე იგი შენ რა ადამიანი, თუ დაიჭერ იმაში, რომ რაღაცა სიამოვნებას განიჭებს, ვიღაცის შექება, შავათ არის საქმე. შენ ამას გულგრილად უნდა უყურო. არასასე არის, როგორც კმაყოფილი ჩამოდიხარ, აა, იმას შემაგო და როგორ შემოწევ ამას, იცი? თუ იგივე პიროვნება მე ცოტა იცი ადრე განებივრებდა ქებადიდებით და იცი ცოტა ძუნწი გახდა არ ქსიამოვნებს იმწიჩ დაიწერ შენ თავს. ესე იგი შენი საქმე უკვე სამუშაო ბევრია. ჩვენ არ უნდა მოქმედებდეს სხვისი ადამიანის უფრო მეტი არც ლანძღვა. ლანძღვა მოქმედებს ნიშნავს რომ შენი ეგო შეიერხა რა. სანამ სხვა გაგულანძღავს იესო მგვითხრა გასალანძღები ხართ. იესოს სიტყვა სიარგვეშენია. ამიტომ რას დაგვაკლებს ხალხი? გაგულანძღოს, გავთანხმოს, მის სინთეზზე იყოს. თუ დაუმსახურებლად გულანძღავს, მით უმეტეს რა გეშენია. და თუ დაუმსახურებლად გულანძღავს, ჩაგვაფიქროს ამან და ღმერთი იყენებს ამ ტიპს, რომ მიმახედა, ბიჭო, მართლა მადლობა ღმერთო, რომ ეს კაცი გამოიყენე. და იმანი კითხოს, ის თუ არ სწორდება.
ჩვენ კიდე გამოვიყენოთ ყველა ქებამაც დაგვაფიქროს. გვაქებს ნამდვილი ეს შექება, იმიტომ რომ თვისება ადამიანის ლამაზი სიტყვებით საჭირო არის, მაგრამ ეს არ იყოს დეკორიუმი, ეს არ იყოს დიპლომატია, რომ მოგინადირო მე შენ, წააგე აფერისტო, აი მოკლედ პირფერი, აი პირში გეფერები რა, რომ ესეა საჭირო. არ დამემსგავსოთ რა იმ იგავს, დათუმა რო ხინი გადიხადა და მე და შენ ტურამელა კარტამგლები რომ მიიწვია გარეშენი. ხო, დათვების გარდა კიდე ბევრი ყავდა ტურამელა კატამგლები. და ბოლოს იცი რა არის, ჩამოუვარა დათრალმა დათმა და ცეკვა თამაში არის გამეგე და დასრულკრავენ ესენი. და რა არის მოგწონს რა, რა სამოფო ვასიამოვნო დაში დავკრათ ამ ვახშმათაც დავრჩებით. სექსიმბოლო როგორია? დათვი, ის ადამიანი რომელიც და რაღაცას ლაპარაკობს იქათ ელამ სისულელეებს იძახის, ჩვენც ვიცინით ამ სისულელეებს და რა ბიჭოჩო, არა რა პრობლემა რა, ვასიამოვნოთ რა. არ გინდა ვახშმათს გავაგრძელოთ აქ ჭამასმა кейფი. როცა ცნობიერებით დათვია კაცი, ინტელექტუალურად დათვია, თუ შენ მელა და ტურა ხარ, ისე მოიქცევი როგორც იგავის ეს პერსონაჟები არიან, ალეგორიული იმაზე როა წარმოჩენილი. მე აღარ დათვებზე და ტურებზე კი არა დაწერილი. ადამიანს სიამოვნებს ეს ეს პირფერობა, არ მიცეთ უფლება სხვა ადამიანს, მაგრამ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენები, ჩვენ დავასწროთ სხვას. ჩვენ ხო ვიცით, ყველაზე მეტად. ვინ ვინდა შენ უფრო მაგრა არის, შენი მარგი მოქმედების გვერდ. რომ თქვი ახლა რომ ზევა 100 კილოგრამს და შენ როცა დაიჯერო. შენ ჩემზე კარგად არის რამდენს ეწევი? სპორტული ტერმინი. ამ დროს იცი გაგიღიმოვე შენთვის და არაფერს ხო შენ იცი რომ არა 100 კილოგრამი არა. მე ვეწევი ამდენს. 20 კილოგრამს სიტყვაზე ვიცახი ხო? წონიტი კატეგორიებზე კი ვლაპარაკობ ახლა. მარგი მოქმედების კოეფიციენტზე. როგორ გსიამოვნებს ჩვენ უტვინო ადამიანს, რომელსაც არაფრის აწევა არ შეგვიძლია და რო გვეუნებიან, აი ეს მილიონი იმას წევს და ბედნიერი ვარ. შევეჩვიე თამაშზე, ჩვენ და უცებ გამოხდა ტიპი და გვეუნება. შენ არაფერი არ შეგიძლია. და დავესხმებით თავზე. აი დიპლომებს დაუძრებთ. აი მე ისავარ, ას მასწავლი მე შენ. აგერ საბუთი ნახე რა დავამთავრე? და რო დადებენ იქაც იცი ექიმი ეს ის პოეტი, მხატვარი, მელექსე, მოცეკვე, სულ ყველაფერი და ბოლოს გააღებს პირს და დებილი შეხვდება. რა გვინდა ეს ჩინები? ესო ჩინები აქვს? თუ პავლეს გონდა ჩინები. გააღე პირი და შენი გული. შენი მოქმედება არის ჩემი ჩინი.